მადლობისა დღეს 30 იანვარია, ხუთშაბათი და ერთსულოვნების ეთერში დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მუშაობას. ბედნიერ წარმატებულ და ხალისიან დღეს გისურვებთ. მომდევნო საათნახევრის განმავლობაში კი მისი წამყვანი რუსლან გეჯაძე ვიმუშავებთ თქვენთვის. ახლა ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია და შემდეგ სტუმრებზე უფრო ცალ ვისაუბრებთ. 30 იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს და ღმერთ შემოსილ ანტონი დიდს, წმინდა კეთილმსახური იმპერატორ თეოდოსი დიდს, წმინდა მოწამე გიორგი ახალს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში ჩვენ დღეს მოხსენებულ წმინდათა მფარველობასა და შემწეობას გისურვებთ. ახლა კი რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას. ტრადიციის სამეფ განთიადის პირველი სტუმარი მოწყვლარი იქნება, სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება პანტელიმონ კურნალის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე, რომელიც ღირსი ანტონი დიდის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე ისაუბრებს. ქართველი მხატვრის, კალიგრაფის, მწერლისა და ხელოვნებათმცოდნის გიორგი სისაურის პერსონალური გამოფენა 19 თებერვალს ბულგარეთში გაიმართება. ექსპოზიცია ხელოვანის მიერ შექმნილ ქართული ანბანის 38 საზედაო ასოს, მინიატურებსა და გრაფიკულ ნამუშევრებს აერთიანებს. გიორგი სისაური დღეს განთიადის სტუმარი იქნება და საკუთარ შემოქმედებასა და სამომავლო გეგმებზე თავად ისაუბრებს. ენდოკრინოლოგიის პროფესორი, დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის დამფუძნებელი რამაზ ყურაშვილი იქნება ასევე განთიადის სტუმარი, რომელიც ჯანსაღი კვების მნიშვნელობასა და აუცილებლობაზე ისაუბრებს და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია, რომელიც 2019 წლის სტატისტიკას შეაჯამებს, ავტოსაგზაო შემთხვევების გაზრდილ რიცხვზე ისაუბრებს და ასევე საავტომობილო გზებზე არსებულ შავ წერტილებზე ისაუბრებს. თუ რა შავ წერტილებზეა საუბარი, ამაზე გადაცემის მსვლელობისას შეიტყობთ ამის შესახებ. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება დღეს თბილისსა და მის შემოკარენში და შემდეგ მოძღვართან ერთად აგებოდებით დაგველოდებით.
პირდაპირ ეთერში დილომშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და დაპირების ამებს წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს, პანტელეიმონ კურნალის სახელობის ტაძრის ღვთისმსახურს დეკანოს გიორგი კიკვაძეს. დილომშვიდობისა მამაო, დაგლოცეთ. დილომშვიდობის, ღმერთმა დაგლოცოთ, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა. მამა გიორგი, დღეს მოხსენებულ წმინდანთა შორის ერთ-ერთი წმინდანი, რომელსაც ასევე დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს, გახლავთ ღირსი ანტონი დიდი და სწორედ მისი ცხოვრებითა და მოღვაწეობაზე საუბრით უნდა დავიწყოთ დღეს ჩვენი ეთერიც. გადავავლოთ თვალი მის ცხოვრებას. ვინ იყო ღირსი ანტონი დიდი და რა დამსახურება აქვს მას ქრისტიანთა წინაშე, მომავალი თაობების წინაშე, ბერმონაზნობის აყვავების წინაშე? დიახ. მადლობა შეკითხვისთვის და ძალიან სწორი აქცენტებისთვის. იცით, სრულად მის ცხოვრებას, რა თქმა უნდა, ვერ მოვყვებით, ახლა ეს არ იქნება საეთერო, ასე ვთქვათ, ფორმატი, მაგრამ რამდენიმე აქცენტი კი გავაკეთოთ, რომელიც ვფიქრობ, რომ უფრო საინტერესო იქნება თქვენი ტელემაყურებლებისთვის. პირველ რიგში ვთქვათ ის, რომ მისი ცხოვრებაც არის ჩვენამდე მოღწეული, რომელიც ათანასე ალექსანდრიელმა, იგივე ათანასე დიდმა ცნობილი საეკლესიო მოღვაწე გახლდათ აღწერა. ასევე მოღწეულია თავად ანტონი დიდის შრომები, რომელიც თავად მას არ დაუწერია, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, წერა-კითხვა არ იცოდა წმინდა და ღირსმა მამამ, მისმა მოწაფეებმა ჩაწერეს, რა თქმა უნდა, მისი ნააზრევი, ესენი გახლავთ ეპისტოლეები, 7 ეპისტოლია კონკრეტულად და ასევე სხვადასხვა სახის სწავლა-მოძღვრებითი სულისათვის სასარგებლო რჩევები და დარიგებანი. ახლა ვინ იყო ანტონი დიდი და რატომ ითვლება ის ქრისტიანული მოღვაწეობის, ქრისტიანული ასკეზის, განსაკუთრებული ცხოვრების ფორმის მონაზვნობის ფუძემდებლად. ესე მოიხსენიებს მას ეკლესია, მიჩნეული, თუმცა მანამდეც იყვნენ ამგვარი მოსაგრეები, რომლებმაც არჩიეს განმარტოებული ცხოვრება, არჩიეს ესე იგი მოღვაწეობის, სულიერი მოღვაწეობის განსაკუთრებული ფორმა მარტომყოფობისა, მაგრამ ანტონი დიდი გახლდათ ის პირველი ადამიანი, რომელსაც გაუჩნდა აუარებელი მიმდევარი. და მისი მოღვაწეობა, რა თქმა უნდა, უფლისნებით გახდა თვალსაჩინო მთელი იმდროინდელი საზოგადოებისთვის იმ დონემდე, რომ ქრისტიანი იმპერატორები და საიმპერატორო კარის სხვა წარმომადგენლებიც პირადად წერილებს უგზავნიდნენ. აი, წარმოიდგინეთ მეუდაბნოე მამა, რომელიც ეგვიპტის უდაბნოს ძალიან სიღრმეშიც კი გადავიდა, ისე რომ თავი დაეღწია ამ ქვეყნიური შფოთისათვის, წერილებს იღებს საიმპერატორო კარისგან. ეს იმას ნიშნავს, რომ მისი მოღვაწეობა იყო ძალიან განთქმული და რაში იყო ახლა ეს გაცდა უდაბნოს საზღვრებს, კი ბატონო. მოდი ვთქვათ ზოგადად, ვინ იყო ანტონი დიდი. იგი გახლდათ ეგვიპტის სამხრეთში, პატარა სოფელში მცხოვრები წარმოშობით კოპტი ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა საკმაოდ შეძლებულ, ყავდა მდიდარი მშობლები. მაგრამ როდესაც გარდაეცვალა ეს მშობლები და ეს მოხდა მაშინ, როდესაც იგი გახდა 19-20 წლისა, მან გადაწყვიტა მიეტოვებინა საერო ცხოვრება თანახმად მაცხოვრის სწავლებისა საკუთარი თავის უარყოფის შესახებ, რომელიც მან ტაძარში მოისმინა, როგორც მისი ცხოვრება გვამცნობს. და მართლაც გაყიდა თავის მონაგები, თავისი დაყავდა მას ასევე მიაბარა აღსაზრდელად გარკვეულ პირებს და თავად განმარტოვდა. უნდა აღინიშნოს, რომ თავდაპირველად ანტონი დიდი არ წასულა ძალიან შორს, ასე ვთქვათ, თავის სახლიდან იქვე დამკვიდრდა, თუმცა მარტომყოფობის, ლოცვის, ესე იგი, სხეულის მოკვდინების ღვაწლი აირჩია. ხოლო შემდგომში უკვე, როდესაც ის გარკვეულ სულიერ სიმაღლეებს აღწევს, იგი უფრო შორს და შორს მიდის უდაბნოში და აი ამ გასაოცარი ღვაწლით, გასაოცარი შრომით, ლოცვით, ვიძარებით იძენს უამრავ მიმდევარს, მათაძლევს სულიერ დარიგებებს, შემდგომში იძენს უკვე სასწაულთქმედების უნარსაც და არაერთხელ იქნა მოწვეული ეკლესიის მიერ დედაქალაქში, რათა მას მონაწილეობა მიიღოს სხვადასხვა საეკლესიო საკითხების გადაწყვეტაში. მოდით ერთ ძალიან პატარა დეტალს გავიხსენებ მისი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ახლა ძალიან მრავალმხრივია მისი ცხოვრება და უნებრივია, რომ ჩვენ ყველაფერს ვერ შევეხებით, მაგრამ მინდა შევეხო იმ დეტალს, რომელიც ალბათ თვითონ ჩვენთაგანს აწუხებს და ალბათ თქვენს ტელემაყურებელსაც, იმიტომ რომ ასეთი რამ ჩვენ ცხოვრებაში ხშირად მომხდარა. ცნობილია, რომ მან ანტონი დიდმა თავისი დაუღალავი მოღვაწეობით მიაღწია დიდ სულიერ სიმაღლეებს, ასევე ძალიან მოუძლურდა ფიზიკურად, ხო? და იტანჯებოდა ის ძალიან სნეულებაში იყო. ესე იგი, არაერთი სალმობანი ჰქონდაო, ესე წერია, ესე იგი,
არაერთი დაავადებით, არაერთი ფიზიკური სნეულებით მოაკვდინებდა თავის ხორცს. და აი, როდესაც და ის თხოვდა უფალ შემწეობას, რა თქმა უნდა, და თხოვდა შემწეობას ხანგრძლივი დროის განმავლობაში. მაგრამ ეს შემწეობა არ მიეცა ანტონიდიც. მას მოუწია, რომ აი ამ სნეულებებთან, ამ განსაცდელებთან ერთად განევლო წლები. და აი, როდესაც და რაც თავარია, ამ წლების მანძილზე ის არ კარგავდა სიმხნევეს და აგრძელებდა სულიერ ბრძოლას. არამც და არამც ერთი წუთით არ დაუშვია სულიერი მახვილი და არ დანებებულა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ დანებებულა იგი ამ ბრძოლაში და არც წაუგია მას ეს ბრძოლა. და როდესაც სულიერების საზომის გარკვეულ საფეხურს მიაღწია, მას ხილვაში ეჩვენა უფალი ჩვენი იესო ქრისტე და ანტონი დიდმა თითქოს საყვედურით სავსე შეკითხვით შემინდოს ღმერთმა თუ არასწორად გამოვხატა, მაგრამ რაღაც ჩანს ამ შეკითხვაში ეს თითქოს რომ და განკურნა ხო ანტონი დიდი ყველა მისი სნეულებისაგან განკურნა რომ უფალო სად იყავი აქამდე, როდესაც მე შენ ძალიან ჭირდებოდი. რატომ თავიდანვე როცა გამიჭირდა, აი ამდენი წლები გავიდე და შენ ფაქტიურად დაუშვის, მიმატოვე ერთგვარად და დაუშვი რომ მე აი ეს განსაცდელებში ყოფილიყავი და სად იყავი აქამდე ღმერთო და მიიღო მან ასეთი პასუხი რომ მე პირველიდან შენთანა ვარ, არც ერთი დღე, არც ერთი წამი არ მიმიტოვები ხარ, მაგრამ ეს საჭირო იყო იმისთვის რომ შენ თავად გებრძოლა და გამოგეხატა სიმხნევე და საღმრთო ნება და თავად გაგემარჯვა საკუთარ ნებებზე და შენ უნდა მოგეგო შენი წამოწყებული ომი და საბოლოოდ კი ჩემგან მიიღე წყალობა და მადლი. აი რატომ ეს იყო ერთგვარი გამოცდა, გამოცდის ფორმა. იცით რა არის? გამოცდა კი, შეიძლება ესეც უწოდოთ, მაგრამ არ ამგონია უფალს სჭირდებოდეს ადამიანის გამოცდა. აი ჩვენ როდესაც ვთხოვთ ღმერთს, რომ თქვათ, მოდი მასწავლე მოთფინება, ან მასწავლე სიყვარული. ის ხომ პირდაპირ მოთფინების გრძნობას ესე არ ჩანერგავს შენ გულში ან სიყვარულის გრძნობას, არამედ მოგცემს ასპარეს იმისათვის, რომ შენ თავად გამოიმუშავო მოთფინების გრძნობა. შენ თავად ისწავლო ჭეშმარიტი სიყვარული. აი ეს იყო ანტონი დიდის შემთხვევაში და რატომ განვაზოგადოთ, მოდი თქვენის ნებართვით ეს საკითხი, რატომ მაინც და მაინც ეს, იმიტომ რომ ჩვენს ხშირად ესე გვემართება. აი ხშირად ვითხოვთ უფლისგან მზამზარეულ წყალობას ჩვენი თანამონაწილეობის გარეშე. და უფალს სურს, რომ ყველა ჩვენი მიღწევის, ყველა ჩვენი ასე ვთქვათ, სულიერი თუ ხორციელი თუ მატერიალური წარმატების თანამონაწილენი და შემოქმედნი ვიყოთ თავად ჩვენ. რა თქმა უნდა, ღმერთი შეეწევა კაცს, მიანიჭებს მადლს, მიანიჭებს უნარს იმისა, რომ ადამიანმა ესა თუ ის საქმე აღასრულოს, ესა თუ ის განსასწრელი დაძლიოს, მაგრამ ეს ჩვენი გასაკეთებელია. აი, ეს არის ერთ-ერთი შტრიხი, რაც ქრისტიანულ მოძღვრებას განასხვავებს მაგიისა და ჯადოქრობისაგან. და რას გულისხმობ? რატომ მიმართავს ადამიანი? ახ ჩვენ დროშიც არის ეს, შეიძლება იმდენად აქტუალური აღარ არის, როგორც ადრე იყო, მაგრამ მაინც არის აქტუალური. ხო, უბრალოდ შეიფუთა ეს თემა რაღაცა უფრო გაპიარდა სხვაგვარად. რაც პირადი ჰოროსკოპის შედგენით და სხვადასხვა ეზოთერიკული სიმახინჯეებით, ესე ვიტყოდე პირდაპირ. და რატომ მიმართავს ადამიანი ამას? ნახეთ რა მარტივია პასუხი. ქრისტიანული მოძღვრება და უფალი ჩვენი გვასწავლის, რომ მე შენ შეგეწევი, დაგეხმარები, ოღონდ შენი გასაკეთებელი შენ უნდა გააკეთო. იმიტომ რომ ადამიანი ხარ, მე შენ შექმენი ჩემს ხატად და მსგავსად, მე შენ მოგეცი ასპარეზი და თავისუფალი ნება, და თავისუფალი ნება, რასაკვირველია, იშრომე, იღვაწე, იქეცი თავისუფალ არსება და ჩემი შემწეობა, ჩემი მარჯვენა მუდამ შენთან იქნება და შენ მიაღწევ წარმატებას. ანუ ჭირდება ამას შრომა, ჭირდება ღვაწლი, ჭირდება ნების გამოხატვა, ჭირდება ნების ყოფა. მაგრამ რას გვთავაზობს მაგია, რომ შენ არაფერი არ გინდა მსგავსი, აბსოლუტურად შენ რაღაცა პატარა თანხა გადაიხადე, შემდეგ ეს ნივთი წაიღე სახში დადე, შელოცვილი და ყველაფერი თავისით მოგვარდება, თავისით მოვა და ეს არის ტყვილი, არაფერი თავისით არ გვარდება ამ ქვეყნად. არაფერი თავისით არ ხდება. ღმერთი მხოლოდ მაშინ ახდენს კაცის ცხოვრებაში ინტერვენციას, ანუ ერთგვარ ჩარევას, როდესაც ადამიანს უკვე აღარ ძალუც თავად გააგრძელოს სულ აი
ჩვენი პატრიარქი საგალობელი როა დავიღალე მოდი ჩემთან უფალო. მისმა უწმინდესობამ ეს ახსნა ეს რომ როდესაც ადამიანს აღარ ძალუց ღმერთთან მივიდეს მე ვთხოვე დავწერე ეს საგალობელი რომ თავად უფალი მიახლოს კაცს და ეს აბსოლუტურად გასაგებია რა კუთხით რომ ანუ ადამიანმა იშრომა, იღვაწა, ყველაფერი აკეთა, მაგრამ რაღაც მომენტში ვეღარ უმკლავდება ამ განსასწრებს. ამოიწურა მისი წმინდა სულიერი და ფიზიკური ენერგიის მარაგი. და აი ამ შემთხვევაში ეხმარება, ამ შემთხვევაში უკვე ღმერთი მოდის კაცთან და შეუმსუბუქებს ხოლმე მას ჯვარსა და ტვირთს. დიახ. მამა გიორგი, ყველა ქრისტიანი სურვილია რომ ცხონდეს. ყველა ჩვენი მთავარი მიზანი ცხოვრებაში სწორედ ეს არის, რომ ეს ცხოვრება ისე დავასრულოთ, რომ საბოლოოდ მივიდეთ ცხონებამდე. ანუ განიღმრთოს. თუმცა განღმრთობის რა გზა უნდა აირჩიოს ადამიანმა, ეს არის ხოლმე ყველაზე რთული. საზოგადოების ნაწილს გონია, რომ ადამიანი ვერ ცხონდება, ვერ განიღმრთობა, თუ მან არ აირჩია მონასტრული ცხოვრება, თუმცა ყველას ეს არ შეუძლია თავისთავად და შეხედულება მცდარია, რომ მხოლოდ ბერმონაზვნები ცხონდებიან და საერო ადამიანს არ შეუძლია, რომ განიღმრთოს. რა გზები არსებობს, რამდენი გზა არსებობს ადამიანის განღმრთობისთვის და რამდენად სწორია ის დამოკიდებულება, რომ ერში ადამიანი ვერ მიაღწევს სრულყოფილებას. იცით როგორ არის ეს მართალი ბრძანეთ სავსებით სწორია რომ ადამიანის მიზანი არის სულის ცხოვრება და გადარჩენა. აი ანტონიდეზე საუბრობთ ხო? რატო აკეთა ეს ყველაფერი ანტონიდიდმა? ამდენი წელი რატო მოიღალა ამ ღვაწლითა და შრომით? იმიტომ რომ თავის თავში ეპოვა ღმერთი. თავის თავში ეპოვა ქრისტე და ქრისტეს მადლით დაემკვიდრებინა ცათასასუფეველი. ანუ მიზანი ორივე შემთხვევაში ეს მონაზვნური ცხოვრება იქნება თუ ერული ცხოვრება აბსოლუტურად ერთია ქრისტიანობისა, რას თქვენ ბრძანეთ. ადამიანის ერთობა ღვთაებასთან. ანუ ადამიანის შეერთება, მადლისმიერი განხრთობა, ღმერთის ოჯახის წევრად ყოფნა მარადილ სასუფეველში, თუ შეიძლება ესე ვთქვათ. ეხლა რა გზით მიაღწევს ამას კაცი? ეს უკვე მისი არჩევანია. მოსაზრება შესაძლებელია ერში ამის გაკეთება. რა საკვირველია. იცით როგორ არის აი მართალია მეც მსმენი ამგვარი აზრი, რომ მონაზვნური ცხოვრების გარეშე თითქოს და შეუძლებელია ადამიანმა მიაღწიოს გარკვეულ სულიერ სიმაღლეებს. იცით, ნაწილობრივ ეს მართალია რა კუთხით, რომ შეიძლება მონაზვნური ცხოვრება, ისეთი მონაზვნური ცხოვრება, როგორცაც ანტონი დიდი ეწეოდა, განდეგილური ხო, ყოველგვარი მას არ ქონდა არავითარი საეკლესიო პატევი მიღებული ხარისხებს გულისხმობ იყო უპოვარებაში, რა თქმა უნდა, უფრო აღმატებული მოღვაწეობის ფორმა გახლავთ. ამაში ძნელია ვიდაოთ, ხო? ვიდრე ის ფორმა, როდესაც ადამიანი ჩვეულებრივად ცხოვრობს, მაგრამ ესეც რა თქმა უნდა მისაღები და ღვთისმიერია და მადლისმიერია. ანუ არსებობს ესეთი ფორმა ცოლქმრობისა, ხო, ურთიერთობის ერთ-ერთი აღმატებული ფორმა ცოლქმრობა, რასაც პავლე მოციქული ადარებს ქრისტესა და ეკლესიის ურთიერთობას, ცოლისა და ქმრის ურთიერთობას იგი ადარებს ქრისტესა და წმინდა ეკლესიის ურთიერთობას. რატომ მოვიყვანე ახლა ეს მაგალითი? იმიტომ რომ ცოლქმრობაც ისევე როგორც მონაზვნობა გახლავთ ერთ-ერთი გზა სულის ცხონებისა და გადარჩენისთვის. აი ზოგმა შეიძლება იკითხოს, რომ რა არის ცოლქმრობის მიზანი და პასუხად მიიღო ძალიან არასწორი რამ, რომ ცოლქმრობის მიზანი არის შვილიერება, ანუ გამრავლება. და თუ კი ცოლქმრობის მიზანი გამრავლებაა, მაშინ ის წყვილები, რომლებიც სამწუხაროდ უშვილონი არიან, რა უმიზნოა მათი ქორწინება? ხო. შეიძლება ძალიან საინტერესო საკითხამდე მივედით. მამა გიორგი ბოდის გიხდით. გადაწყვეტინეთ უბრალოდ მინდა რომ ჩაგეკითხოთ. ხშირად მომისმენია ესეთი მოსაზრება, რომ ადამიანი ქალი, რომელსაც შვილი არ გაუჩნდა, მისი ცხოვრება უაზროა და ამიტომ ჯობია რომ ის წავიდეს მონასტერში, რადგან ქალი უნდა იყოს ან დედა, ან მონაზონი. აი ესეთი სტერეოტიპული მიდგომებიც არსებობს ხოლმე. საინტერესოა როგორია სასულიერო პირების პასუხი ადამიანების მიმართ, რომლებიც ფიქრობენ, რომ თუ შვილი არ ყავთ, ისინი აუცილებლად მონასტერში უნდა წავიდნენ, იმიტომ რომ ადამიანისთვის მხოლოდ ეს ორი გზა არსებობს. იცით, კატეგორიულად არ დავეთანხმები ამ მოსაზრებას, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი ქრისტიანულ სწავლებაში არ გააჩნია ამას. იცით, მათო დაოჯახებული ადამიანებიც როდესაც შვილებს დააყენებენ გზაზე, ხშირად აირჩევენ ხოლმე მონასტრულ ცხოვრებას და მონაზვნულ ღვაწლს, ან საერთოდ დაოჯახებულები, ეს საერთოდ არ არის კავშირში. საერთოდ არ არის ერთმანეთთან კავშირში, რა თქმა უნდა, თუმცა გარკვეული ბიბლიური საფუძველი, თუმცა დამახინჯებული.
გააჩნია. და ვფიქრობ, რას უკავშირდება, იცით, აი მაგალითად ძველებრაული ერთგვარი წესის, გნებავ ტრადიციის მიხედვით უშვილო წყვილი ითვლებოდა სამარცხვინო წყვილად, ხო, ცოდვილ წყვილად, იმიტომ რომ ისინი მოკლებული იყვნენ, გამხდარიყვნენ პოტენციური მშობლები მესიისა. ისევე როგორც თქვათ იოანე და ზაქარია და ელისაბედი, ხო, რომლის უშვილო წყვილი იყო და ერთგვარი შეიძლება დაცინვის ობიექტიც გამ იოაკიმე და ანა რა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მშობლები. აი შეიძლება აქედან იღებს გარკვეულ საფუძველს, მაგრამ მაშინ ებრაული საზოგადოების გაკიცხვის ობიექტი ეს ოჯახები იმიტომ კი არ ხდებოდა, რომ ზოგადად შვილი არ ყავდათ. იმიტომ რომ ითვლებოდა, რომ რახან შვილი არ ყავდათ, ისინი მოკლებული იყვნენ მესიანისტური იდეის განხორციელების შესაძლებლობას. ანუ ვერ გახდებოდნენ მომავალი მესიის მშობლები. აი ამ აზრით. და დღეს არ ამგონია ჩვენ ახლა მესიას ველოდებოდეთ, რა თქმა უნდა, მაცხოვრებელთა დიდებით მობრძანდება, ეს არავითარი ამ ქვეყნიური მშობლის საჭიროება არ არის. და ჩვენ საუბრობდით სულის ცხონებაზე ერშია რა. ქორწინების საიდუმლოს ქვეშ. ცით აი დღეს როცა უყურებთ არაერთ წყვილს ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვაკლია ერთი ყველაზე მთავარი რამ. მეუღლეობა ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით, იმიტომ რომ მეუღლეობა ხომ ნიშნავს უღელის ტვირთვას, ანუ რაღაცის მოკლებას, რაღაცის შენი მეორე ნახევრისთვის, შენი სიყვარულის ობიექტისთვის, შენი მეუღლისთვის, რაღაცის მოკლება საკუთარი თავიდან და მისდამი მიწღვნას. და ხშირად ჩვენ რაღაც ამქვეყნიური ეგოიზმით შეპყრობილნი მხოლოდ ვფიქრობთ საკუთარ კომფორტზე. და რატომღაც გვავიწყდება, რომ რაც უფრო მეტ სიყვარულს გავცემთ ჩვენი მეუღლისადმი, რაც უფრო მეტ კომფორტს საკუთარ თავს კი არა მას შევუქმნით საპასუხოდ, ჩვენც აუცილებლად მივიღებთ უფრო მეტ სიყვარულს. კიდაც ეს ვთქვათ, არ მოხდეს ერთ დღეში, მეორე დღეში, სწორედ ამას გულისხმობს მეუღლეობა, თავგანწირულ სიყვარულს. და ეს ხდება ადამიანის სულის ცხონების საფუძველი. იმიტომ რომ აი რატო უნდა იყოს ქორწინება, აი ეს ფორმა ადამიანების ურთიერთობისა და ღვთივდადგენილი ფორმა, ხო ეს ხომ ადამიანს არ მოუგონია უფლის ასე ვთქვათ შემოქმედების ნაყოფი. გახლავთ სულის ცხონებისა და გადარჩენის საწინდარი. აი თუნდაც იმიტომ, რაზეც ბრძანებს პავლე მოციქული. რა თქმა უნდა, მონაზვნობაში შეიძლება დაიღუპოს ადამიანი, რა ყველა მონაზვნი გარანტირებულად ცხონდება? არა, რა თქმა უნდა, ხო. ერთმა ყველა აცხონოს ყველა ადამიანი, მაგრამ ის რომ ადამიანი გახდა მონაზვნი, ეს ავტომატურად ტოლობის ნიშანს არ ნიშნავს, რომ მან ბილეთი იყიდა ცათა სასუფეველში. ისევე როგორც თუ ადამიანი დაოჯახდა, რა თქმა უნდა, ეს ამას არ ნიშნავს, რომ მასაც ასევე გარანტირებულად მიეცემა ცათა სასუფეველი. ისევე როგორც მონაზვნობაში, ასევე ქორწინებაში საჭიროა გარკვეული ღვაწლის გაწევა. მონაზვნობაზე მეტნაკლებად ვისაუბრეთ და აი ქორწინებაში რა ღვაწლზეა საუბარი. მოდით ისე პავლე მოციქულს მიუბრუნდეთ. არა ის, რომ მე ჩემ თავს უნდა შევუქმნა კომფორტი, არა ის, რომ მე ჩემი თავი უნდა ვამყოფო განსაკუთრებულ სასათბურე პირობებში, არა. არამედ როგორც ქრისტემ შეიყვარა ეკლესია და თავითვისი მისცა მისთვის, ამ თავი გაწირა რა ეკლესიისთვის, რომ დაფუძნებულიყო ახალი აღთქმის ეკლესია, რომ განეკურნა ჩვენი დაცემული ბუნება, პავლე მოციქული ბრძანებს, რომ აი ესეთივე თავგანწირული სიყვარული მართებს ქმარს ცოლისადმი. აი წარმოიდგინეთ, როგორ თავგანწირულ სიყვარულს, ესე იგი სიცოცხლის გაწირვაზეც კი არის საუბარი. მაგრამ აქვე საუბარია ცოლ-ცოლებსაც არიგებს პავლე მოციქული და დღეს ეს სიტყვა რატომღაც ძალიან ზოგიერთ ცუდად ესმის თუ ეხამუშება თუ არ მონამორჩილს გულისხმობთ. მონა არ წერია იქ. ხო, რატომღაც ხშირად საუბრობენ ხოლმე რომ მონა მორჩილი. არა, მონა სადა მოიკითხეს. ხო, ამბობენ ხოლმე რომ ადამიანები რომლებიც კარგად ვერ ერკვევენ, სუესი ამბობენ. სახარებაში წერია რომ ცოლი უნდა იყოს ქმრის მონა მორჩილი. იცი რა, მონა არა და მორჩილი კი ნამდვილად წერია. და ესე მოძღვრავს პავლე მოციქული, რომ ნახეთ, აქაც ეს მორჩილებას გააჩნია ძალიან მისტიკური და სულიერი მნიშვნელობის მორჩილება. ესე იგი, როგორც ეკლესია არის დამორჩილებული ქრისტეს, ისე უნდა ემორჩილებოდესო ცოლი ქმარს. აი ნახეთ, როგორი ორმხრივია ეს ურთიერთობა. ესე იგი, ისეთ სიწმინდეზე აყავს ცოლფრული სიყვარული პავლე მოციქულს, თავგანწირული სიყვარული, რომ ესე იგი ქმრის პოზიციას ადარებს მაცხოვრისა, რომელიც თავს წირავს, სიცოცხლეს წირავს და ცოლის პოზიციას ადარებს, ასე ვთქვათ, ცოლის მდგომარეობას, წმინდა ეკლესიის მდგომარეობას, რომლის თავიც გახლავთ ქრისტე. ანუ
ამგვარად მიიღწევა, ამგვარი ურთიერთობის ფორმით მიიღწევა სწორედ სულის ცხონება და გადარჩენა ცოლქმრულ ურთიერთობებში. ნუ ეს ძალიან მოკლედ რო ვთქვათ. დიახ. მამან გიორგი, ისევ ბავშვებს რომ დაუბრუნდეთ ოჯახში, ხშირად მიუხედავად იმისა, რომ საუკუნეები გავიდა მას შემდეგ, რაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, ებრაელი წყვილები ეს გარიყული ყავდა სრულ საზოგადოებას, დღესაც რატომღაც არის ხოლმე მაინც ესეთ შეხედულებები, რომ როდესაც ცოლ-ქმარს შვილი არ ყავს, რაღაცნაირად დაცინის ობიექტები ხდებიან ხოლმე თვითონ ოჯახის წევრების მხრიდანაც არ არის ხოლმე მათთამი დამოკიდებულება ჯანსაღი და საზოგადოების მხრიდანაც რატომღაც ყოველთვის ეკითხებიან რამე ხომ არ გჭირს რამე ხომ არ არის და მუდმივად ეს ადამიანები იმყოფებიან რაღაცნაირი ზეწოლის ქვეშ თუმცა ჩვენ კარგად ვიცით რომ ადამიანის თქვენს აღნიშნეთ რომ ადამიანის მთავარი მიზანი გამრავლება არ არის როგორც ცხოველებში ადამიანის მთავარი მიზანი აბსოლუტურად სხვა რამეა რაც თქვენ ბრძანეთ შეიძლება ამ თემასთან კავშირში არ არის მაგრამ მაინც მინდა კითხოთ უშვილო წყვილებს რომლებსაც შვილი არ ყავთ რამდენად შეუძლიათ მათ თავიანთი განმხრთობის საშუალებად გამოიყენონ უხეშად რომ თქვა აყვანილი ბავშვები და მათზე ზრუნვა თუ ღმერთმა მათ საკუთარი შვილი არ მისცა, რამდენად სწორია, რომ მათ სხვისი შვილები აიყვანონ და აი ამ სახით მიაღწიონ. იცით რა არის, რამდენიმე კითხვას მოიცავს თქვენი, ასე ვთქვათ, საუბარი. პირველი თქვენ ბრძანეთ რომ დაცინის ობიექტი შეიძლება ან რაღაც ზედმეტი კითხვების ობიექტი შეიძლება დაცინვა ხო არ ცოტა ნაკლებად გონია მაგრამ იცით მარტო უშვილობაზე არა აი ჩვენ საზოგადოებას მე არ გულისხმობ ყველას მაგ ნაწილს და ისიც ალბათ ჩვენი ბრალია ჩემი პირველ რიგში სხვას რას ვერჩი რომ კარგად ვერ უქადაგით კარგად ვერ აუხსენით ალბათ ხალხს ის რომ ღმერთი ადამიანი არ არის რომ განრისხდეს და ეს წმინდა წერილის სიტყვებია ხო აი ჩვენ რაღაც ესე მარტივად წარმოგვიდგენია რომ რაღაცა დავაშავეთ ღმერთი გაბრაზდა განრისხდა და დაგვსაჯა თუ გნებობთ უშვილობით აი გამაგებინეთ თუ კი ღმერთი განრისხდა მრისხანება ხო ვნებაა როგორ შეიძლება ღმერთს ვნება ქონდეს და ის ადამიანივით ბრაზდებოდეს, მერე თავისივე ნაშიერებს ჯიდეს და რაღაც ასტიკად საშინლად მერე გადაუვლიდეს, დამშვიდებოდეს, ეს რაღაცა ძალიან აბსურდულია, ხო? ხო ხვდებით რომ უფალი არის მარადიული არსება და იგი გახლავთ სიყვარული და იგი არ რისხდება. აი ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს. ადამიანი როდესაც ისჯება საკუთარი არასწორი არჩევანის შედეგად. ანუ ჩვენი არჩევანი, ნებისმიერი არჩევანი წარმოშობს მოვლენათა მთელ წყებას, მთელ ჯაჭვს, რომელსაც აუცილებლად აქვს ლოგიკური დასასრული. ცუდი არჩევნის და არასწორი არჩევნის შემთხვევაში ეს დასასრულიც არასწორია ხოლმე და ამას ეძახიან ზოგჯერ უფლის სასჯელს. რა თქმა უნდა, ეს არც უშვილობა, არც სხვა რაიმე დაავადება არ შეიძლება ადამიანმა გაიგოს როგორც ღვთისგან მოვლენილი სასჯელი, მით უმეტეს უშვილობა. რა თქმა უნდა, წყვილები, რომელსაც ეს პრობლემა აქვს და სამწუხაროდ ყავს ჩვენ ერში ესეთი, ისინი გულმხურვალედ უნდა ევედრონ უფალს, რომ შვილიერების ღირსნი გახდნენ, ასევე უნდა მიმართონ თანამედროვე, რა თქმა უნდა, რომელიც ქრისტიანული ეთიკის ნორმებში ჯდება სამედიცინო საშუალებებს და მედიკოსებიც დაეხმარებიან. მაგრამ თუ კი მაინც ეს არ ხერხდება და ძალიან გულით უნდათ მათ რომ ყავდეთ შვილი, რა თქმა უნდა, შვილის აყვანა არის უდიდესი მადლი. შეიძლება არასწორს ვამბობ, მაგრამ იმაზე დიდი მადლით და წყალობაც კი ადამიანისგან ვიდრე საკუთარი შვილის აღსდა, იმიტომ რომ საკუთარი შვილი ხომ ისედაც შენი ბიოლოგიური ნაშობია და ბუნებრივად გიყვარს, არა? ეხლა რომელ დედას არ უყვარს თავისი შვილი, მაგრამ აი რაოდენ დიდსულოვანია, რაოდენ მოწყალია ადამიანი, რომელიც სხვის ბიოლოგიურ შვილს დის და თავისად აღიქვამს. რა თქმა უნდა, შესაძლებელია და არათუ შესაძლებელია, არამედ ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა, ორმაგი ზრუნვისა და სიყვარულისა და ქრისტიანული მაღალი სტანდარტის გამოხატულება ის წყვილები, რომლებიც ამას ჩადიან და სხვისი შვილები აყავთ და ზრდიან. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, მამო. ისეთი თემაა, რომელზეც ჩვენი საუბრის დრო არ გვეყოფა თავისთავად და იმდენად საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, რომ დრო გაიპარა, როგორც ამბობენ ხოლმე და მოგვიახლოვდა 9-საათიანი ლოცვა, თუმცა ამ თემაზე საუბარს ჩვენ სხვა დროსაც განვაგრძობთ, ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო საკითხია. ჩვენი განაცემის სტუმარი იყო წმინდა პანტელეიმონ კურნალის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი გიორგი კიკვაძე. 9-საათიანი ლოცვის შემდეგ კი მომდევნო სტუმრების დაგიბრუნდებით დაგველოდეთ.
მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Amen.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დილამშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ვიდრე სტუმარს წარმოგიდგენდეთ, უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენს ეთერში ყოველ ხუთშაბათს საღამოს 8:00 ნახევარზე გადის გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის წამყვანიც მამა გურამ გალობლიშვილი ახლა ჩაგვერთვება და თავად გვეტყვის თუ ვინ იქნება მისი სტუმარი და რა თემაზე შეაჩერებს თქვენს ყურადღებას. დილამშვიდობისა მამაო. მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათს საღამოს 8:00 ნახევარზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება წნეთი ახალგაზრდის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან ფიროსმენაშვილი. ჩვენ ზურფოს მაყურებელს შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 2301515 და პირდაპირ ეთერის განმავლობაში დაგვისვან მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების Facebook გვერდზე მოგწერონ გადაცემის მსვლელობის დროს და მამა ლევანი გასცემს მათ კითხვებზე პასუხს. დიდი მადლობა მამა გურამს ჩვენ წარმატებულ ეთერს უსურვებთ და გრძელდება ჩვენი გადაცემა საკმაოდ საინტერესო თემით. შემოგვიერთდა გიორგი სისაური, მწერალი, კალიგრაფი, ხელოვნებათმცოდნე, მხატვარი. დილამშვიდობისა გიორგი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევებისთვის, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა რომ მოხვედით, იმიტომ რომ საკმაოდ დატვირთული დღის რეჟიმი გაქვთ. გამომდინარე იქიდან რომ სფერო რომელშიც თქვენ ხართ ჩაფლული ძალიან დიდ შრომას მოითხოვს. დავიწყოთ ბავშვობით. დაიბადეთ მხატვრობის ოჯახში და გასაგებია თქვენი დამოკიდებულება მხატვრობის მიმართ. მაგრამ როდის დაინტერესდით კალიგრაფიით? ჩემი პირველი გადაკვეთა ადრეულ ასაკშივე მოხდა ეს სულ რაღაც 3-4 წლის ვიყავი, როდესაც პირველი აღქმა, ასე ვთქვათ, ქართული ანბანის ამ ესთეტიკის პირველად დავინახე ჩემი მამაჩემისა და ბიძაჩემის ნამუშევრებში, რომლებიც ხელს აწერდნენ ასომთავრული ინიციალებით და ჩემში გაჩნდა კითხვა, რომ რატო იყო ეს, ანუ თუ ეს ქართული იყო, რატო არ წერდით ჩვენ მაშინ და ეს პირველი გადაკვეთა ეს იყო, რომელშიც ინტერესი აღზრა პირველ რიგში ამ დამწერლობის მიმართ ზოგადად და ქართული ანბანის მიმართ. ისინი არიან მხატვრები ასევე. დიახ, ამირენ და ტარიელცისაურები, რომლებიც თექაზე მუშაობდნენ წლების მანძილზე და ეხლა აქტიურად, ასე ვთქვათ, ემსახურებიან ხელოვნებას. უკვე როდის დაიწყეთ თქვენ თვითონ ამ საქმის კეთება? 10 წლის წინ უკვე სერიოზულად გადაიკვეთა ჩემი და კალიგრაფიის ხელოვნების გზები და უკვე ეს იყო პერიოდი, როდესაც ამას შევხედე როგორც არა უბრალოდ გადაცებას, არამედ როგორც იმ საქმეს, რომელთვისაც თავი უნდა მიმეწყნე ბოლომდე. ჩვენმა ტელემაყურებელმა იცის ალბათ, მაგრამ მე მაინც მინდა რომ კიდევ ერთხელ შევახსენო, რომ თქვენ ხართ პირველი ქართველი, რომლითაც შანელის სახლი დაინტერესდა და თქვენ ამზადებთ მისი მთავარი კალიგრაფი ხართ. რა ემოცია საინტერესოა ჩვენ კადრში ვხედავთ ახლა თქვენს მიერ შექმნილ ასოებს და წარმომიდგენია ხარ, როდესაც ამას ნახავს ადამიანი და მით უმეტეს უცხოელი, რა იქნება ეს მისთვის, მაგრამ როგორი ემოცია იყო თქვენთვის, როდესაც შანელის სახლიდან დაგიკავშირდნენ და თქვენი ნამუშევრებით დაინტერესდნენ? ძალიან მშვიდი. ძალიან მშვიდი, იქიდან გამომდინარე, რომ საერთოდ ასეთი მიმართება მაქვს ზოგადად, როდესაც რაღაცა რაიმე ახალ პროექტზე ვიწყებ მუშაობას, ვცდილობ რომ მე ვიყო იქ სუფთა ფურცელი. ვივიწყებ ყველაფერს, რაც აქამდე შემიქმნია და რისთვისაც აქამდე საკუთარი თავი მიმიწყვნია და ვცდილობ ამ დაცარიელებული სრულიად ყველანაირი გზნობისგან თუ ემოციისგან, ესე ვიყო ღია სამყაროს მიმართ და დაველოდო, ასე ვთქვათ, ის, რაც ჩამჩურჩულებს და შემდეგ უკვე ისახება შემდეგ ფურცლებზე. ეს არის მიზეზი იმისა, რომ თითქოს ყოველ ნიმუშთან, რომელსაც ვქმნი, ასე ვთქვათ, შინაგანად ვარ ძალიან მუდმივად დაკავშირებული, ასე ვთქვათ, თითქოს ჩემსა და მათ შორის რაღაცა უხილავი ძაფები არის გაბმული, რომელიც არასოდეს არ გაწყდება. ხშირ შემთხვევაში გრძნობ ხოლმე, რომ როდესაც ვთქვათ, ოთახში შემოქმედებითი პროცესისას რამდენიმე ნიმუში მილაგია, ხო, ზოგი დასრულებული, ზოგი ნახევრად დასრულებული, ასე ვთქვათ, სულ ვცდილობ ხოლმე რომ მივატრიალო ზოგჯერ ესენი, იმიტომ რომ თითქოს როდესაც უყურებ ენერგიას მართმევს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ამ ყველაფრის უკან იმალება ტიტანური შრომა, რასაც ქვია და რთულია, თუმცა ძალიან ისეთი სასიამოვნო პროცესი. ამიტომ რა თქმა უნდა სასიხარულო იყო ეს ყველაფერი ეს განცდა, თუმცა არა ისეთი რაღაცა
აღმაფრთოვანებელი, როგორცაც აი ფიქრობენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ხშირად დავუსვათ ზუსტად ეს კითხვა. ძალიან გაწონასწორებულად და მშვიდად მივიღე ეს, თუმცა რა თქმა უნდა სასიხარულო იყო ეს, რომ ამ ხელა ისტორიის მატარებელი მოდის სახლი გიკავშირდება და ასე ვთქვათ თანამშრომლობის სურვილი უჩნდება. არ არის მხოლოდ შანელი ცნობილი, რომელიც თქვენ დაგიკავშირდა. თქვენი ხელნაწერი დაცული ასევე რომის პაპის პირად კოლექციაში, ინგლისის დედოფლის პირად კოლექციაში. როგორ მოხდა ისე, რომ თქვენი ხელნაწერები, თქვენი ნამუშევრები გასცდა საქართველოს საზღვრებს? როდის მოხდა პირველად, როდესაც თქვენით დაინტერესდა ევროპა? ეს იყო მე მაშინ ვიყავით 13-14 წლის, როდესაც ადამიანი, რომელიც ხელოვნების სფეროში, უბრალოდ ხელოვნების ნიმუშები გაქონდა, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ და დაინტერესდა ეს ადამიანი იმ დროინდელი ჩემი ნიმუშებით და ეს იყო გრაფიკული ნამუშევრები და შემდეგ უკვე აი იქ მოხდა პირველი დაინტერესება და ვინც უკვე ყველაზე სერიოზულად დაინტერესდა, ესენი იყვნენ ლუვრის ხელოვნებაცოდნეები, რომლებმაც თქვეს, რომ ეს ბავშვი ვირტუოზია და სურვილი ჰქონდათ, რომ ასე ვთქვათ, ჩავსულიყავი და იქ გამეგრძელებინა სწავლა, თუმცა ისინი აფინანსებდნენ სრულად ამ სწავლის პროცესს. დიახ, თუმცა ცოტა სხვანაირად განვითარდა შემდეგ ეს ყველაფერი და აი პირველი დაინტერესება ეს აქედან წამოვიდა, სადღაც 13-14 წლის ასაკში. მაგრამ ამ დროს მე ჯერ არ ვქმნიდი ხელნაწერებს. თქვენ მერე ჩააბარეთ სამხატვრო აკადემიაში ხელოვნებაცოდნეობის ფაკულტეტზე თორცდები და უფრო სიღრმისეულად შეისწავლეთ ეს სფერო. დიახ, ასე ვთქვათ, ჩემი თავარი მიზანი, ასე ვთქვათ, ის იყო, რომ სფერო, რომელსაც მე თვითონ ვემსახურები, მასზე არ მქონოდა რაღაც ზედაპირული წარმოდგენები. ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ აი ამ ხელოვნების დარგში, ასე ვთქვათ, გამედგა ბოლომდე ფესვები და ასე ვთქვათ, ცოდნოდა გამოქვაბულის ხელოვნებიდან დაწყებული უახლესამდე ვინ რას ქმნის, როგორ ქმნის და ასე შემდეგ, აი ეს დეტალები, რომელიც ფიქრობ, რომ შემოქმედმა ადამიანის კარგად შესწავლილი უნდა ქონდეს აი ეს ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რომ უკიდეგანო არის ის სფერო, რომელსაც ხელოვნება ქვია ზოგადად. გიორგი, ვისაც ნანახი აქვს თქვენი ნამუშევრები, დამეთანხმება ალბათ, რომ ჭარბობს მასში ქრისტიანული სიმბოლიკა. ეს სტილი აირჩიეთ ესეთი თუ არის კიდევ სხვა ნამუშევრები, სხვა შინაარსის, უბრალოდ ეს უფრო ნაცნობია ჩვენთვის და უფრო იცით არა, მე ვფიქრობ, რომ შემოქმედი ადამიანი არ უნდა იყოს კონკრეტულად ერთი რაიმეს დიახ, ანუ აი ამ ერთი სტილის მიმდევარი, ასე ვთქვათ. ჩემთვის როგორც ვთქვი, ამ უკიდეგანობიდან გამომდინარე, ყოველთვის ვცდილობ, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ქრისტიანულ სახეთმეტყველებაში გავრცელებული სიმბოლოები და ვფიქრობ, რომ და ვცდილობ ხოლმე, რომ აი ჩავდო არა მარტო ეს, არამედ ანუ სხვა დანარჩენი ყველაფერი აქ ჩვენ დავინახავთ თუ სიღრმისეულად დავაკვირდებით ამას კაბალისტურ ნიშნებს, ეზოთერიულ ნიშნებს, სიმბოლოებს, რომელიც არქეტიპულად გვახსოვს შეიძლება და ანუ აი ხა შეიძლება აი ამ ყველაფერში ძალიან ბევრ რაღაცას ვდებ. ეს არის უბრალოდ ორნამენტიკაც შეიძლება დავინახოთ, კონკრეტულად ამასობს გულისხმობ და რაც შეეხება ჩემს აი ამ გრაფიკულ ნამუშევრებს, რომელსაც არარეალურ რეალობას ვუწოდებ, ეს არის ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, დაბადებამდელი მოგონებების ამოტივტივება და აი ამის გადმოცემა. ალბათ ეს ყველაზე უფრო ნაცნობი გრძნობა არის, როდესაც ჩვენ ადამიანები საკუთარ სულთან ვრჩებით მარტო. და აი ვცდილობ ეს მომენტი დავიჭირო და ეს მომენტი გამოვსახო, ასე ვთქვათ, ფურცელზე. მწერლობა რამდენად გეხმარებათ კალიგრაფიის შექმნაში? იცით, ეს სფერო ჩემთვის არის, აი რა ვთქვათ, უპირველესი. იქიდან გამომდინარე, რომ გულისხმობ მწერლობას. დიახ. მართლა? კი, და როგორ გითხრათ, ამ ყველაფერს იმდენად სიღრმისეულად ჩავიყვარე, ანუ აი ამ სფეროში, რომ ხომ ძალიან მეხმარება იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ახალი სამყაროები აღებს კარს, ასე ვთქვათ, მიიღებს კარს, რომელშიც ასე ვთქვათ, მოგზაურობ და ეს მანიჭებს უდიდეს სიამოვნებას. საოცარი განცდა არის ის, რომ შეგიძლია ახალი ფორმა შემოიტანო სამყაროში. და შექმნა ესეთი რამ, რომელსაც ან თავისი რაღაცა სიღრმითა თუ ესთეტიკით სხვა ადამიანს აღაფრთოვანებს, სხვა ადამიანს
ოდნავ მაინც რაღაცა შვებას თუ ბედნიერებას აგრძნობინებს. თქვენ ნამუშევრები არც ერთი არ გავს ერთმანეთს და მე როგორც ვიცი არ გაქვთ არც ერთის ასლი. და რაც ყველაზე მთავარია, როდესაც ნამუშევარს უყურებ, გრძნობ რომ თითქოს ცოცხალია. და მუდმივი პროცესი მიმდინარეობს. ეს არ არის ფოტოს მსგავსი გამოსახულება, რომელსაც შეხედა ვაღიქვავ და დამთავრდა. მუდმივად რაღაცა პროცესი მიმდინარეობს აი ამ ნამუშევრებში. როგორ ქმნით, რას ყველაზე მეტად რას ანიჭებთ უპირატესობას, როდესაც ახალ ნამუშევარზე მუშაობთ? არის რაიმე პრიორიტეტები რისი მიხედვითაც ქმნით? თუ როგორც აღნიშნეთ ცარიელ ფურცელთან თავად აი ხე გეტყვის თავად ხელოვნება არის ასე ვთქვათ მუდმივად მიმდინარე პროცესი ჩემში და შესაბამისად აი შოთა რუსთაველს უწერია ძალიან კარგად ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერით მე ვცდილობ ეს უთვალავი ფერი მოვაბნიო ხოლმე არასდროს არ ვფიქრობ წინასწარ როცა ჯდები თქვათ სამუშაოდ არასდროს წინასწარ არ ვფიქრობ რას შევქმნი ველოდები რას ჩამძახებს ამ დროს სამყარო და იმას შემდეგ გამოვსახავ ეს ასე ვთქვათ ყველაზე ინტიმური და ყველაზე წმინდა ურთიერთობა არის ჩემთვის აი ეს პროცესი. ხელოვნება ასე ვთქვათ, ჩემი შემოქმედებითი პროცესი არის ჩემი ლოცვა, ასე ვთქვათ. გიორგი, რო დავუბრუნდეთ თემას, რომლითაც დავიწყეთ. ეს არის 19 თებერვლის პერსონალური გამოფენა, რომელსაც ბულგარეთი მასპინძლობს. თქვენთვის ეს არის პირველი პერსონალური გამოფენა, რომელიც საზღვრებს მიღმა ტარდება. დიახ. როგორ მოხდა ამ ყველაფრის დაგეგმვა და ისეთი სტუმრები იქნებიან მე როგორც ვიცი 19-ში. დახურული გამოფენა იქნება 18-ში, ხო? დახურული გახსნა. დახურული გახსნა მოწვეული სტუმრებისთვის 19-ში უკვე ოფიციალური ნებისმიერ სურვილს შეიძლება ასე ვთქვათ ამ გამოფენის ხილვა 19 თებერვლიდან 6 მარტის ჩათვლით. 18 თებერვალს ვინ ნახავს თქვენს ნამუშევრებს? მოდი ჩვენს ტელემაყურებელსაც ვუთხრათ. ძალიან მიხარია რომ ამ ნამუშევრებს იხილავს და ძალიან დიდი პატივია ჩემთვის რომ ამ ნამუშევრებს იხილავს სრულიად ბულგარეთის პატრიარქი უწმინდესი ნეოფიტე. მოწვეულნი არიან სინოდის წევრები, ასევე ბულგარეთის მეფე სოფიას მერი და ბევრი ასე ვთქვათ იმ ქვეყნის ხელოვნებაში მოღვაწე ადამიანები, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანი, რომელმაც დღევანდელ დღემდე შექმნეს რაღაც და დიდი კულტურა ასე ვთქვათ. და ძალიან მიხარია რომ ისინი ინტერესდებიან იმით თუ რა ესთეტიკას ატარებს ქართული ანბანი. ძალიან ამაყი ვარ, ასე ვთქვათ, აი ამ მომენტით, რომ ჩემი ნიმუშების საშუალებით, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გაეცნობიან ადამიანები ქართულ ანბანს, იმ საუნჯეს, რომელიც ყველაზე უფრო დიდი ღირებულება არის ქართველი ადამიანისთვის, ჩემი აზრით. ჩვენი ანბანი ძალიან დიდი სიამაყეა ჩვენთვის, მაგრამ გისმენთ? ამ გამოფენის თვითონ ორგანიზატორი, ვისაც სურვილი გაუჩნდა, არის ქალბატონი თამარი ლოჩული, ჩვენი ელჩი, რომლის დაუღალავი შრომით, ასე ვთქვათ, მივახციეთ იმას, რომ გამოფენა დაიგეგმა და ნუ ეს ყველაფერი გაიწერა, ასე ვთქვათ. ასევე საქართველოს საელჩოს მინდა გადაუხადო პირველ რიგში დიდი მადლობა და ქართულ დიასპორას, რომელმაც ძალიან დამეხმარნენ, ასე ვთქვათ. თვითონ ამ გამოფენას ქვია 64-ის შეხება. როდესაც განმარტავ, როდესაც 64 გვეხება ჩვენ და არა როდესაც ჩვენ ვეხვებით მას. ასე ვთქვათ, ჩემი მიზანი იყო ის, რომ როდესაც ადამიანი იმ სივრცეში შემოვა და იხილავს აი ამ ყველაფერს, იქ აი ამ ნამუშევრებიდან გამოსული ენერგეტიკა უნდა, ასე ვთქვათ, აღმრთობდეს და მე მწამს იმის, რომ ხელოვნებას აქვს ეს ძალა. რომ აგვამაღლოს შინაგანად, რომ გამკურნოს, რომ რაღაც შეგვამსუბუქოს. და აი ამიტომაც ეწოდა ეს სახელი ამ გამოფენას. ძალიან საინტერესოა. მე იმედი მაქვს, რომ ამ გამოფენის ნახვის შესაძლებლობა საქართველოშიც მოგვეცემა და მინდა კითხო, უძველეს ქართულ ხელოვნებას საზღვარგარეთ ძალიან დიდ პოპულარიზაციას უწევ და დიდი მადლობა ამისთვის. თუმცა საინტერესოა, როგორია საქართველოში თქვენი ხელოვნების მიმართ დამოკიდებულება უშუალოდ თქვენი ხელნაწერების და მინიატურების და გრაფიკული ნამუშევრების მიმართ დამოკიდებულება. საქართველოში თუ ქონიათ გამოფენა, ან თუ გეგმავთ? ქონდა გამოფენა, კი შარშანი იყო, ხელოვნების სასახლეში მოეწყო ეს გამოფენა, რომელსაც ანბანქება ეწოდა.
მე შემდეგ იყო ბათუმში ეს ექსპოზიცია ჩატანილი. ინტერესი როგორია? იმის ფონზე რომ მეფე და ძალიან მაღალი იერარქიის ადამიანები მოდიან მაგალითად ბულგარეთში თქვენს გამოფენაზე, საქართველოში ამ კუთხით რა ხდებოდა? იცით, სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი გამოხატავს, ასე ვთქვათ, გულწრფელ აღფრთოვანებას აი ამ ყველაფრის მიმართ. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი мотиваცია, ყველაზე დიდი ბედნიერება, ის სიყვარული, რომელსაც ძალიან მძაფრად გრძნობა ადამიანებისგან. როგორ გითხრათ, ეს არის, ასე ვთქვათ, ეს გაცვლითი პროცესი არის თითქოს, ანუ მათგან მიღებული ენერგია შემდეგ იდება აი ამ ყველაფერში, სინთეზში, ასე ვთქვათ, ღმერთისგან მონაქროლი ძალისა თუ შთაგონებისა და ანუ აი ეს ყველაფერი შემდეგ უბრუნდებათ ესე აი ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველა ჩემს გულშემატკივარს იქიდან გამომდინარე რომ არ ვიცი ძალას მაძლევენ ასე ვთქვათ რომ ამ ყველაფერს ვაკეთებდა. თქვენ შეხვდით ასევე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს. გქონდა ამის ბედნიერება. როგორი იყო თქვენი შეხვედრა? გამეცნო ასე ვთქვათ მისთვის ჩემი სამი პოეტური ნაწარმოები და მას გადავეცი ხელნაწერი რომელზეც მისი ილია მეორე ეწერა. როდესაც წავუკითხე აი ეს ნაშრომები ხედავთ ამას. როდესაც ნაშრომები წავუკითხე ეს ჩემი შემოქმედება შემდეგ შეადარა კოსმოსს. ერთ-ერთი ნაწარმოები, რომელსაც ქვია ვინ ვარ, ეს ამ ლექსის წაკითხვის შემდეგ მომიხმო ხელით და მითხრა შენ ღვთისშვილი ხარ, ამის თქმა შემიძლია მხოლოდ და ეს არის დაუვიწყარი წამი იყო, ასე ვთქვათ, ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი, რომელიც მარადიულად დაისახა, ასე ვთქვათ, ჩემს მეხსიერებაში და ეს შემოქმედება შემდეგ თავის ქადაგებაში, ასე ვთქვათ, შეადარა კოსმოსს. კოსმოსის ქაოსურ წესრიგს, რომელიც, ასე ვთქვათ, ფიქრობ ალბათ ყოველ ადამიანში არის ეს ქაოსური წესრიგი. საოცარი დღე იყო, ასე ვთქვათ, ჩემი ცხოვრების და დაუვიწყარი, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა გიორგი, უსაზღვროა თქვენი ხელოვნება, ჯერ მარტო იმდენ სფეროს მოიცავს, რომ აქედან გამომდინარე დაუსრულებლად შეიძლება მასზე საუბარი, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მე მინდა წარმატებები გისურვოთ ბულგარეთის გამოფენაზე. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში მობრძანებისთვისაც და იმ საქმისთვისაც, რასაც თქვენ აკეთებთ ქართული ამბანის პოპულარიზაციისთვის და არა მარტო ამისთვის, ზოგადად ყველაფრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი გახდათ კალიგრაფი, მწერალი, ხელოვნებათმცოდნე, მხატვარი გიორგი სისაური, რომელიც პერსონალური გამოფენისთვის ემზადება. ახლა ჩვენს ეთერში ვნახოთ მცირე ვიდეო რგოლი, მომდევნო სტუმრებით აგებუნდებით ცოტა ხანში დავგროვოთ.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ყველას, ვინც დილას ჩვენთან ერთად იწყებთ და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარს, ფონდის პარტნიორობა საგზა უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია. დილმშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენს მადლობა მოწვევისთვის. 2019 წლის სტატისტიკით დავიწყოთ, შევაჯამოთ და შემდეგ გადავიდეთ უკვე თემებზე, რომლებიც 2020 წლიდან იგეგმება. როგორ იყო სტატისტიკა ავტოსაგზაო შემთხვევათა, ხომ არ იცით 2019 წლის თუ უკვე დაიდო შედეგები? კი, უკვე შედეგები დადებული არის, ანუ ოფიციალურად გამოცხადა, ესე რომ ვთქვათ, ღია არის ეს ყველაფერი მონაცემები. 22 ადამიანით არის გაზრდილი სიკვდილიანობა, წინა წელს, ანუ 2018-ში სადღაც 459 ადამიანი დაიღუპა, თუმცა 19 წლის მონაცემებით ეს არის 491 ადამიანი, ანუ გაზრდილი არის და ძალიან ცუდი სავალალო შედეგები გვაქვს ამ კუთხით. რაც შეეხება დაშავებულობას, დაშავებულობა შემცირებულია და საგზაო შემთხვევების თვითონ რიცხვი კიდე შემცირებულია, თუმცა სიკვდილიანობა არის ერთი, ესე რომ ვთქვათ, გაზრდილი მხოლოდ. მთავარი ეს არის სიცოცხლე. მთავარი, რა თქმა უნდა, ადამიანების სიცოცხლე, რა თქმა უნდა, მთავარი. სამწუხაროდ გაიზარდა. ხომ არ გამოიკვეთა პრობლემები, რამაც დავუშვათ გამოიწვია ამ მაჩვენებლის გაზრდა? იცით როგორ არის, ანუ ჩვენ ძალიან ბევრი წლებია ვლაპარაკობთ იმაზე, რომ სტატისტიკა რომელიც გააჩნია ქვეყანას, ეს არ არის სრული, ესე რომ ვთქვათ, დაახლოებით 20-დან 25%-მდე არის, ესე რომ ვთქვათ, დაუდგენელი მიზეზი და არავინ არ იცის, რატო ხდება საგზაო შემთხვევები და რატო ესე რომ ვთქვათ, გზებზე რა მდგომარეობაა საერთოდ. ალკოჰოლი რამდენად ფიგურირებს ამ პროცენტულ ნუ ალკოჰოლის თვითონ გამოწვეული საგზაო შემთხვევები ძალიან ესე რომ ვთქვათ, მცირე არის. თუმცა მართვის მოწმობის ჩამორთმევის 10,000-ობით შემთხვევა გვაქვს საქართველოში, ანუ პრევენცია არის ამ კუთხით უფრო მაღლა და შესაბამისად საგზაო შემთხვევები იმდენი არ ხდება. თუმცა ვფიქრობ, თუ დეტალური სტატისტიკის წარმოება იქნებოდა, ამ შემთხვევაში უფრო ნათელი სურათი გვექნებოდა და უფრო მეტი გამოვლინდებოდა თუნდაც ალკოჰოლთან მიმართებაში და თუნდაც სხვა პრობლემთან მიმართებაში. რას ნიშნავს საავტომობილო გზებზე არსებული შავი წერტილები? მოგახსენებთ, შავი წერტილები ეს არის ბევრი ქვეყანა იყენებს ამ ცნებას, ეს არის ადგილები, სადაც ხშირად ხდება საგზაო შემთხვევები, სადაც გაზრდილი არის დაღუპულობა და დაშავებულობა, შესაბამისად ხდება ამ შავი წერტილების იდენტიფიცირება, ამ მერე უკვე აუდიტის შესაბამისი ინსპექტორება უტარდება ამ ადგილებს და ხდება გამოსწორება, რომ ეს აღარ იყოს სასიკვდილო ადგილი, ესე რომ ვთქვათ. ჩვენთან სამწუხაროდ აქამდე არ იყო ამის დეფინიცია და ცნება. ეხლა არის სამუშაო დოკუმენტი შედგენილი, რომელიც შავი წერტილების ესე რომ ვთქვათ, იდენტიფიცირების საშუალებას იძლევა. შავი წერტილად, ანუ ყველა ქვეყანა საქვს თავისი მიდგომა, მაგალითად არის სხვადასხვა ქვეყნები, სადაც 100 მეტრიანი ან 50 მეტრიანი მონაკვეთია. ჩვენ შემთხვევაში ავიღეთ 300 მეტრი, სადაც 4 ადამიანი ან მეტის თუ გარდაიცვალება, ამ შემთხვევაში უკვე შავი წერტილები იქნება იდენტიფიცირებული, ხოლო თუ მაგალითად 10-მდე საგზაო შემთხვევა მოხდება და მძიმე შედეგი დამთავრდება, ესეც რა თქმა უნდა შავ წერტილად ჩაითვლება. თუმცა ჩვენ გარკვეული შენიშვნები გვაქვს ამასთან მიმართებაში, რატომ მაინც და მაინც 4 ადამიანი და რატო არ შეიძლება რომ ეს 1 ადამიანის შემთხვევაში მოხდეს. მაინც და მაინც 4-ს უნდა დავავადოთ? ხო, აი წარმოიდგინეთ თანამედროვე ავტომობილები უკვე ისე არის შექმნილი, რომ საგზაო შემთხვევის დროს ნაკლები, ესე რომ ვთქვათ, სიკვდილიანობა გამოიწვიოს და ადამიანები არ დაშავდნენ, ანუ არის უსაფრთხოების ღვედები, შესაბამისი საჰაერო ბალიშები. ანუ ჩვენ თუ იმას ვიტყვით, რომ ვიღაცა კარგ ავტომობილში ზის, ესე რომ ვთქვათ და მოხდება საგზაო შემთხვევა და გადარჩება, ესე იგი არ არის შავი წერტილი და თუ სხვა ადამიანი, რომელიც ესეთ კომფორტულ ავტომობილში არ ზის, ანუ წირავთ ამ ადამიანებს. ამიტომ აქეთ გადამსვლელები იგულისხმება? ნებისმიერი საგზაო შემთხვევა, რომელიც ეს იქნება ავტომობილის გამოწვეული თუ ვთქვათ, ეგეთ მოსიარულე, შეიძლება შავი წერტილი იყოს, მაგალითად ჩვენ მქონდა გეტყვით 2013-ში და 2014 წელს დავიწყეთ პროექტი შავი წერტილების რუქა. ამ რუკას დავარქვით მეგობრული გზები წერტილი.g ესეთი საიტი იყო, ვებგვერდი. მოქალაქეებს შეეძლოთ თავიანთი შეხედულებების ამებ რა იტყვით სურათი ან ფოტო ვიდეო მასალა. თვლიდნენ ისინი თუ არა ეს ადგილი იყო თუ არა შავი წერტილი, მე ჩვენ გავდივდით უშუალოდ ადგილებზე, ნახულობდით, ვამოწმებდით და ერთ-ერთი შავი წერტილი აღმოაჩინეთ მარნეულის ერთ სკოლასთან, სადაც საერთაშორისო მნიშვნელობის გზა არის და ისეთი შემოსახვევი იყო, ანუ ფეხით მოსიარულე ბავშვები რო გადადიოდნენ ტრაილერის ღორებისთვის ეს უხილავი იყვნენ საერთოდ ეს ბავშვები და ამ შავი წერტილის მანამდე იყო რამდენიმე საგზაო შემთხვევა მომხდარი, ხოლო მოგვარების შემდგომ მოვაგვარეთ ეს პრობლემა აღარ ყოფილა ერთი შემთხვევაც მან დაფიქსირებული. ანუ ამ პროექტმა ეხლა რამდენად ხართ ჩართულები? ეხლა ეს 2 წლიანი პროექტი იყო 13-ში და 14-ში, თუმცა დავასრულეთ ეს პროექტი, მაგრამ ვინაიდან უკვე აქტუალური გახდა სახელმწიფოში შავი წერტილების მოგვარების
თემა, ჩვენც კვლავ ვიწყებთ ამაზე მუშაობას და გვინდა მონიტორინგის პროცესში ჩავერთოთ თუ რა კანონი იქნება მიღებული, როგორ იმოქმედებს ეს კანონი, როგორ გაუმჯობესდება საგზაო უსაფრთხოების მიმართულება და რაც შეეხება თქვენს ჩართულობას. საინტერესოა, როდესაც სახელმწიფო იღებს რაღაც კანონ პროექტს, მაგალითად საგზაო უსაფრთხოებისთვის. რამდენად ხართ ხოლმე ჩართულები ამ პროცესში? მაგალითად, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის თქვენც, რომლებიც აქტიურად მუშაობთ ამ საკითხზე, რამდენად ხდება თქვენთან კონსულტაციები გამომდინარე იქიდან, რომ გაქვთ საკმაოდ დიდი გამოცდილება? რამდენად ერევით ხოლმე უხეშად რომ თქვა ამ კანონ პროექტის მიღებაში? მოგახსენებთ ძალიან ბევრი თემა, რომელიც საგზაო უსაფრთხოების საკითხების მოგვარებას უკავშირდება და საკანონმდებლო ინიციატივა ყოფილა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ხარი დაგვიჭერია სახელმწიფოს მიერ წამოწეულ საკითხებზე, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი ეს არ არის პოლიტიკური თემა, არამედ სოციალური თემაა და ადამიანები იღუპებიან, ამიტომ ყოველთვის ჩვენი მხრიდან არის მაქსიმალური მხარდაჭერა, ყოველთვის რა თქმა უნდა არიზიარებენ ჩვენს შეხედულებებს და რეკომენდაციებს, თუმცა თანამშრომლული ურთიერთობა გვაქვს სუფთასაქმიანი. არის საკითხები, როცა საერთოდ არ ხდება ჩვენი ჩართვა და ძალიან ცუდია, ამიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები სანამ გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ჩვენ ესე რომ ვთქვათ, ვართ ხალხის ხმა და შეგვიძლია მივიტანოთ გადაწყვეტილების მიღებამდე და უთხრათ თუ რა პრობლემები არსებობს კიდე ცალკე კანონის მიღმა. ამიტომ აუცილებელია ჩავქმნათ ხოლმე ბოლო ეტაპებზე ახლა გადაწყვეტილებებს იქნა მიღებული და კანონ პროექტები თითქმის ყველაში ჩართული ვიყავით, მაგალითად ეს იყო უკონტაქტო პატრულება, ქულათა სისტემის შემოღება და ასე შემდგომ. მიუხედავად ამისა კიდე ძალიან სასარგებლო ბევრი კანონ პროექტი არის შეტანილი პარლამენტში, თუმცა სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ გაჭედილი არის და ვერ ხდება ამ საკითხის დაზრვა, ანუ კომიტეტებში არის ჯერ ეს საკითხები წარმოდგენილი. შესაბამისად ველოდებით ჩვენც იმ მომენტს, როცა დაიწყება განხილვები და აქტიურად ჩავერთვებით ამ საკითხების მოგვარებაში. ეს არის მაგალითად იგივე მართლმსაჯულების გადატანა ქუჩაში, გამოცდილების გადატანა, საბავშვო სავარძლების თემა და ძალიან სხვა მრავალი სასარგებლო თემა, რომელიც რა თქმა უნდა იმ სტატისტიკას შეამცირებს, რაც წარმოდგენილი არის დღესდღეობით. სხვადასხვა მინდა აღვნიშნოთ ჩვენს ტელემოყურებელთან, რომ როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობდით, გუშინ როდესაც გესაუბრეთ, თქვით, რომ თქვენ გუშინ ჩამოფრინდით საქართველოში და ხვალ დილიდანვე ვიწყებთ საკითხების მოგვარებას და ამ საქმეზე მუშაობასო. ესე თქვით და დიდი მადლობა, რომ ამაში ესე აქტიურად ხართ ჩართულები, იმიტომ რომ ეს ჩვენი მადლობა თქვენს ტელევიზიასაც, თქვენი ხმაც მნიშვნელოვანი არის ამ საკითხების მოგვარებაში. დიდი მადლობა. ირაკლი, არის კიდევ ერთი საკითხი, როდესაც მოქალაქეს სურს მაგალითად ელემენტარულად რომ დახატონ მათ სახლთან ზებრა, ან რაიმე მოთხოვნა აქვს, რომელიც ამ სატრანსპორტო საშუალებებს ეხება. ვის უნდა მიმართოს? რომელი ორგანო არის პასუხისმგებელი აი ესეთ საკითხებზე? ნუ ზოგადად ეხლა პასუხისმგებლები რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტებში გამგებები და მერიები არიან, შესაბამისად თბილისის მუნიციპალიტეტში თბილისის მერია არის. ხმა შეიძლება განცხადების საბუთლოზე. ამას თავიდან იცილებენ ამ საკითხს სატრანსპორტო დეპარტამენტში აგზავნიან ყველა. ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანი, ანუ ზუსტად ჩვენი ორგანიზაციების როლი და ის არის, რომ ხალხის ხმა მივიტანოთ გადაწყვეტილების მიღებამდე. თუმცა მარტო ჩვენ კი არ უნდა დაგველოდონ, თვითონაც შეუძლიათ ცხელი ხაზი გააკეთონ, შეკრიბონ სპეციალური გუნდი, რომელიც ამ საკითხებზე იმუშავებს და ესე რომ ვთქვათ, მოქალაქეების ჩართულობა თვითონ გაზარდონ. არის ძალიან ბევრი მოდელი იმისა, მაგალითად მოქალაქეს შეუძლია უბრალოდ რაღაც ტელეფონის ცხელი ნომერი შეიძლება იყოს ხაზი და დაარეკოს ან სურათი გააგზავნოს ან რაღაცა და შესაბამისად მოგვარება იმ წუთიარად დაიწყოს. ჩვენთან პრობლემა არ არის, ეხლა წერილი რო შემოვა. კარგი ვარიანტია, მაგრამ ეხლა წერილი რო შევა რაღაც დაზიანებაზე, თუ ეს მაგალითად ჭაეკუთვნის სილქნეთს და კავკასუს და სხვადასხვა კომპანიებს ერთი თვე იხილება ეს და ანუ იმდენი ხანი იწელება, რომ იქ შეიძლება რაღაც უბედურება დატრიალდეს. ამიტომ იმ წუთიერი და იმ წამიერი გადაწყვეტა არის საჭირო. მით უმეტეს, როცა ადამიანი შავდება და იღუპება გზაზე, არ უნდა ხდებოდეს ამ გზის ესე რომ ვთქვათ, მიტოვება. შეიძლება არ იყოს საერთოდ გზის ბრალი და ან ინფრასტრუქტურის ბრალი, თუმცა გამოძიება მაინც უნდა ჩატარდეს, ანუ შეფასებული უნდა იქნეს, რისი ბრალი იყო და კონკრეტული შედეგი უნდა დაიდოს. თუ გამოსწორება საჭიროებს სასახლის გზა, უნდა გამოსწორდეს. თუმცა ჩვენთან სამწუხაროდ ესე არ ხდება და დიდი იმედი მაქვს იმ კანონ პროექტის, რომელიც იქნება წარმოდგენილი შავი წერტილების საშუალებას მოგცემს ალბათ უფრო მეტი, ესე რომ ვთქვათ, პრობლემური მონაკვეთები მოვაგვაროთ. როდესაც ვსაუბრობთ ამ პრობლემურ გზებზე და ავტოსაგზაო შემთხვევებზე, აქვე არ უნდა დაგვაუწყდეს ის ფაქტიც ალბათ, რომ არ არის აუცილებელი ავტოსაგზაო, მოკლედ ტრანსპორტირება და ავტოსაგზაო შემთხვევები არ ხდება მხოლოდ გზაზე. ის ხდება ხოლმე ასევე გზის ნაპირებზე, შეიძლება საერთოდ არ იყოს გზა და იგი გამოვარდეს მანქანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მოსახლეობას კიდევ აწუხებს მაგალითად
არ მინდა ამ თემაზე ახლა უხეშად ვისაუბრო, მაგრამ ადამიანები, რომლებიც ქუჩაში მოძრაობენ, რა ქვია, ხელსაწყოს არ ვიცი, რომ ხმის გამაძლიერებელი. როგორ ქვია ქართულად არ მინდა რუსული სიტყვა რომ ვიხმარო. მოკლედ ხმის საყვირი თუ რაც ქვია ხმის გამაძლიერებლები და არსად არ დგას ეს ხმაური სამგზავრო ნიშანი არა და ვისაც მართვის მოწმობა აქვს და ამას თეორიული გამოცდა ჩაუბარებია, ყველა მიცის რომ არსებობს ესეთი ნიშანი, რომელიც დასახლებულ პუნქტში იდგმება და იქ აკრძალულია ამ საყვირის გამოყენება. აი ასეთ შემთხვევაში სამწუხაროდ რეალობა გვაქვს ამ კუთხით ეხა წარმოგიდგენთ ავტომობილი წითელზე გაჩერებული და მაინც ისმის საყვირის სხვა უკან ხო არ გადაახტები ხა მშუქ ნიშანს როცა წითელია ანთებული ხომ უნდა გაჩერდე ხო შესაბამისად გადადიან ფეხით მოსიარულეები თუმცა უკან რამოდენიმე შეიძლება ავტომობილი იდგეს და საყვირის ხმა გესმოდეს წითელზე დგახარ ანუ ეს ჩვეულებრივად ეს არის თვით შეგნება მძღოლების ანუ ცნობიერების დაბალდონის გვიჩვენებს საერთოდ გზა ესეთი რაღაცა არის, უნდა ვიყოთ გზასთან მეგობრული. თუ არ არის მაჩვენებელი ხმის დამხშობის მაჩვენებელი თუ არ არის, ისინი ვალდებულებიც არ არიან პრინციპში რომ ეს. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მე ვლაპარაკობ ერთმანეთის ურთიერთპატივისცემაზე ქუჩაში ავტომობილების ძღოლების მხრიდან ძალიან რთული მისაღწევია. ანუ არის როცა არ შეიძლება ვთქვათ თუნდაც საყვირი გამოიყენო ან რაღაც უხეშად მიმართო ადამიანს დარღვევა ყველგან ხდება, ყოველთვის ხდება მაგრამ მეგობრულები უნდა ვიყოთ გზისადმი და ნებისმიერი ძღოლისადმი და შესაბამისად რაღაცა ცნობიერება უნდა გაიზარდოს ჩვენს მოქალაქეებში და მძღოლებში რომ რაღაც ცოტა წინ წავიდეთ არ შეიძლება ბოლო ყველა ქვეყანამ რაღაცა ნაბიჯი გადადგა და ჩვენც უნდა გადავდგა და ეს არის ადამიანი ჩვენ თვითონმა ჩვენთაგანმა თუ არ დავიცავით საგზაო მოძრაობის წესები ერთმანეთს კი მოუწოდებთ მაგრამ თვითონმა ჩვენთაგანმა პასუხი უნდა გავინაწილოთ პასუხისმგებლობა მთლიანად გზაზე რაც ხდება და ეს უბედური შემთხვევები და ეს უბედური სტატისტიკა რაც გვაგვაჩნია ესეც უნდა გადავინაწილოთ ყველა თვითონ მოქალაქეს და ჩვენი პასუხისმგებლობა და სუსტად ეს უნდა აუხსნათ ჩვენ მოქალაქეებს თანამოქალაქეებს რომ გაზიარებული უნდა იყოს ეს პასუხისმგებლობა და ყველამ თავის თავზე უნდა აიღოს. და ყველას გაგვიგონია ალბათ თქვენს მოსმენელი გექნებათ დილაობით ჯარცს რომ იპარებენ და ბოლო ხმაზე რომ გაგკივიან ხოლმე ეს მანქანები ნაცნობი ხმა, ნაცნობი ტექსტი უკვე ყველამ კარგად ვიცით და საკმაოდ შემაწუხებელია თან ისეთ დროს გამოდიან ხოლმე, როდესაც ყველას ძინავს. ამ დროს არანაირი ბერკეტი მოსახლეობას არ აქვს იმისა, რომ ეს ხმა დაახშოს, რომელიც ყველას აღვიძებს დილიდანვე. მე მაგალითად, როდესაც მუნიციპალიტეტს ვთხოვე, რომ იქნება ეს ხმის დამხშობი ნიშანი დაგვიყენოთ, თქო, ესეთი ნიშანი არ არსებობსო მითხრეს. მე რომ გავახსენე, რომ არსებობდა, თქოს რომ მხოლოდ რესტორნებთან დგასო. შეგიძლიათ მითხრათ ესეთი ნიშანი რამდენად შესაძლებელია რომ მოსახლეობის მოთხოვნის საფუძველზე დადგას, არ ვიცი ვის ვალება ეს ტრანსპორტის დეპარტამენტია, მერია თუ ვინ არის, მოკლედ ვის ევალება ამ პრობლემების მოგვარება. ყველაფერია, თუმცა რამდენად მოხდება ნიშნის დასვა ეს მეორე საკითხი არის. ანუ კიდე მეორე უკიდურესობამდე მივდივართ მაინც. შეიძლება ნიშანი დააყენოს და ამონტაჟოს, მაგრამ საერთოდ არ შეხედავს ახლა და დილით შაბათ-კვირას ისევ მოგესმებათ ეს ჩვენიერი ხმა, რომელიც გაგაგვიზებთ და ამიტომ მაინც თვით შეგნებამდე მივდივართ ასეთი. ანუ ისე მივდივართ თვით შეგნებამდე მოქალაქეობის და ვიდრე დავასრულებდეთ საუბარს, მინდა გითხოთ გეგმებზე. მე უკვე აღვნიშნე, რომ საკმაოდ დიდი გეგმები გაქვთ 2020 წლიდან აქტიურ მუშაობას იწყებთ. ყველაზე მთავარი პრიორიტეტი რა არის თქვენთვის? რის გამოსწორებას ცდილობთ, რითი იწყებთ? რამდენიმე მიმართულებაზე ვფიქრობთ, ანუ ადრე თქვენთანაც ვიყავით გადაცემაში, ეს არის ტურიზმი და საგზაო უსაფრთხოება, რომ ჩავატაროთ ახლა ვატარებთ კვლევას გავიგოთ ტურისტების მოსაზრებები გზებთან დაკავშირებით და ზოგადად საგზაო მოძრაობაში რა ხდება საქართველოში ტურისტების აზრი გვაინტერესებს და ამას გამოკითხვებს ვიწყებთ ახლა ეს არის ერთი მიმართულება ჩვენი პროექტების რაც 2020-ში გვაქვს პრიორიტეტად კიდევ გვაქვს ვქმნით ვებ პლატფორმას ეს არის PTI monitoring.g რომელიც ტესტირების ცენტრები რაც არის ტექდათვალიერების ცენტრები რაც არის ამის მონიტორინგის სისტემას ვქმნით გვაქვს ასევე ისევ ვინარჩუნებთ აზბესტის პრობლემთან მიმართებაში სამკუჭე ხუნდებში რაც აღმოაჩინეთ კვლევები ჩავატარეთ შესაბამისად პოლიტიკის დოკუმენტი უნდა შეიქმნას და ალბათ მარტისვეში გვექნება შემაჯამებელი კონფერენცია სადაც ჩვენ კვლევის შედეგებს და რეკომენდაციებს წარუდგენთ სახელმწიფოს და ასევე სასკოლო ზონებთან მიმართებაში ვაგრძელებთ მუშაობას კონკრეტული სკოლები იქნება არჩეული სადაც შევაფასებთ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებას შესაბამისი დაიგეგმება რა რეკომენდაციები გაიცემა რა უნდა გააკეთეს როგორ გააკეთეს და ასევე სწავლებები იქნება და არის შვეიცარიული პროექტი სადაც ჩვენი ორგანიზაცია ჩართულია
ვქმნით სახელმძღვანელოს სკოლებისთვის და მასწავლებლებისთვის, რომელიც საპილოტო პროექტი იქნება და დიდი იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო ამ პროექტს მერე დანერგავს შემდგომში უკვე. ეს ძალიან კარგია და შავი წერტილებიც ალბათ ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია. შავი წერტილები აუცილებლად და ეს ყოველთვის იყო საგზაო მოძრაობას უსაფრთხოებაზე თუ მუშაობს ორგანიზაცია არ შეიძლება რომ ამას ყურადღება არ მიაქციოს ესეთი საკითხი აუცილებლად მოსაგვარებელი. ტურიზმის სფეროშიც კარგია თქვენი ჩართულება, ვერაფრით ვერ გაუგიათ ამ ტურისტებს ცალფრივ მოძრაობაზე ორივე მხარეს რატომ უნდა გაიხედონ. და იმედია რომ ეს პრობლემები ჩვენ ქვეყანაში მოგვარდება. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ პერიოდულად შეგიხმიანებით ხოლმე და ეს სიახლეები, რომელიც თქვენს ორგანიზაციას ექნება, გავაშუქებთ. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ ფონდის პარტნიორობა უსაფრთხო გზებისთვის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ კი მომდევნო სტუმრის აგიბრუნდებით დაგველოდეთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, წარმოგიდგენთ განთიადის ბოლოს სტუმარს, შემოგვიერთდა ენდოკრინოლოგის პროფესორი, დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის დამფუძნებელი ბატონი რამაზ ყურაშვილი. დილმშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დაბალანსებული სწორი კვება არის ჩვენი ჯანმრთელობის საწინდარი, ეს ვიცით, მაგრამ სწორი კვების ყველას ჩვენებური აღქმა გვაქვს. რას ნიშნავს რეალურად სწორი კვება? რა კულტურაა ეს? კვებასთან დაკავშირებით განაპირობებს რა თვისებები შინაგანი ადამიანის შიმშილის გზნობა. როგორი აქ სიდიდესი შიმშილს. დიდი არის ეს პათოლოგიური არის, არ ჩერდება, გაუმაძრობაში გადადის თუ როგორ არის ეგ. დაკმაყოფილება უნდა დააკმაყოფილოს მან შიმშილის გზნობა, ხომ სწორია? ანუ ინდივიდუალურია გამომდინარე აქედან. ინდივიდუალურია ეს დაკავშირებულია როგორც სოციალურ მდგომარეობასთან, ასევე პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან, ნაციონალურ ჩვევებთან, თვისებებთან და როგორი ტრადიციები აქვს კვების. ძირითადი კვება საერთოდ უნდა იყოს სამი. საუზმე, სადილი და ვახშამი. მათ შორის უნდა იყოს დამატებითი კვება. და უნდა გაანგარიშებული იქნას კალორაში დავუშვათ. ექიმთან შეთანხმებით, ბუნებრივია, თავისით არაფერი არ უნდა გააკეთოს. აი ეს ძალიან საინტერესო ჩართვაა, რომ ეგ უნდა იყოს ექიმთან შეთანხმებით. ექიმთან შეთანხმებით. ჩვენ ვიცით ხოლმე ზოგჯერ, ჩვენ თვითონ ვიგონებთ დიეტებს, ან სხვისგან გაგონილს ვიმეორებთ საკუთარ თავზე და ხშირად ჭარბწონის გამო ხდება ხოლმე ეს დიეტები და ვერ ვიღებთ სასურველ შედეგს. ნუ ეს იმიტომ რომ ადამიანები ყოველთვის ეცებენ იოლ გზას, რომ ექიმთან არ მივიდეს და
ექიმსაც გააჩნიეთ, ზეთ ამ დარგის სპეციალისტი უნდა იყოს და უნდა იყოს მოაზროვნე. ამონტყოფების წონას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხომ სწორია პაციენტების წონას. დაბალი წონა, საშუალო წონა და მძიმე წონა და ძალიან მძიმე წონა. აი ამის მიხედვით უნდა შეირჩეს, დიეტა უნდა შეირჩეს. თქვათ აი სურვილი იდეალურ წონასთან დაკავშირებით. იდეალური წონა თქვათ ამონტყოფს უნდა გქონდეს 80 კილოგრამი, დავუშვათ რა. თუ მას უნდა რომ შეინარჩუნოს ეს წონა, მაშინ უნდა 25 კილოკალორია გაამრავლოს 80-ზე. და ეს მიიღოს. მიიღოს, მაგრამ ამას რამდენად შეძლებს თვითონ? თუ უნდა გახტომა, მაშინ 20 კილოკალორია უნდა იყოს და ნელა უნდა გახდეს. თუ უნდა წონაში მომატება 30 კილოკალორია. და შემდეგში დეტალები უნდა დაზუსტდეს, რამდენი უნდა იყოს ცილა, ცხიმი და ნახშირწყლები. და ესეც ინდივიდუალური არის იმ ხრივ, რომ ესე იგი აი ამ ამოცანებთან დაკავშირებით. მე ამტანობა, იგივე პათოლოგიური მდგომარეობა, შეძეთი დასკვნა რო გავაკეთოთ, იმდენი არის დიეტა, რამდენიც ადამიანი, ინდივიდუალურია. და გააჩნია თუ მიზანს მიაღწევს, შემდეგ უნდა შეიცვალოს ეს. თუ მიზანს ვერ აღწევს, უნდა შეიცვალოს. ასევე კიდევ რა კომპონენტებმა შეიძლება შეასრულოს გამწყვეტი როლი. რა პათოლოგია აქვს, თქვათ, ან ფარული, ან მანიფესტირებული. აი ამის მიხედვით უნდა დადგინდეს. თირკმლის უკმარისობა ხშირი არის, თქვათ, გულის უკმარისობაც უფრო მეტად ხშირი არის, ხომ სწორია. ჭარბი წონის მქონე ადამიანების რაოდენობა საქართველოში დიდია. მსოფლიოში ამ საუკუნეში ჭარბწონიანებმა პირველად გაასწრეს იმ ადამიანებს, რომელთაც აქვთ კვების დეფიციტი. ანუ არასაკმარისი საკვები. პირველად გაასწრეს. ანუ ეხლა მსუქნებმა ჭარბწონიანებმა გაიმარჯვეს გამხდრებზე. ეს კვების რაციონის ერთგვარი შეცვლა ხომ არ არის გამომდინარე იქიდან, რომ სწრაფი კვება უფრო ჩვენი ცხოვრების აქტიური შემადგენელი ნაწილი გახდა, ამან ხომ არ გამოიწვია ეს ჭარბწონიანების ზრდა? რასაკვირველია, ერთ-ერთი ფაქტორი ეს ჭარბწონიანების. ჩვენთან საქართველოში ხედავთ როგორ არის ემანსიპაცია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხომ სწორია. გლობალიზაციის ერთ-ერთი ნაწილი არის. ხალხი, ესე იგი, ევროპულად უფრო ახლა აზროვნებს, ევროპულად მუშაობენ და მეტი მიბაძვის ელემენტი არის. და ეს სწრაფი კვების ობიექტები ძალიან ადვილად მოიპოვებენ, როგორც ვთქვათ, ქალების სფეროს, ასევე ბავშვების სფეროს და ბავშვების გატაცებულები არიან თქმილი საჭმელებით. როგორ მოიმატა რა თბილისში, როგორ მოიმატა კაფეტერიების რაოდენობამ, სადაც უფრო მეტად წარმოდგენილი არის თბილი ნამცხრები და ასე შემდეგ. მშრალი საკვები. მშრალი საკვები, ჩვენი მეზობელი თურქეთი ევროპის ჩემპიონია ჭარბწონიანობით. ასევე დიაბეტის გავრცელებით და სიფსუქნის უკან დიაბეტია რასაკვირველია, როცა ჩვენ უყურებთ ჭარბწონიან ადამიანს და ასევე სუქანს, ყოველთვის ფიქრობთ იმაზე, რომ შემდეგი ეტაპი შეიძლება იყოს დიაბეტი, თუ ამ ეტაპზე მას არ აქვს. ანუ გენეტიკური მაჩვენებელი რომ არ ქონდეს, ის მაინც საფრთხის წინაშე დგას. სიმსუქნე ხო ჭამასთან არის დაკავშირებული. ზოგ ადამიანზე ხუმრობენ, რომ მისი ადგილი ძირითადად ოჯახში არის მაცივარში. სულ მაცივარში არის. და სხვათა შორის ძალიან დაასრულეთ რაღაც მინდოდა მაგრამ აი ამ კვების წესებს თქვას, დარღვევას და აი ამ შემოწმებას და ანალიზს კიდევ სეზონური მნიშვნელობაც აქვს. აი მაგალითად ვიტამინი D სეზონთან დაკავშირებით იცვლება. შევავსებთ კი ვიტამინ D-ს შემცველობა ჩვენ საკვებით ვერ შევავსებთ. ჩვენ შეიძლება ზოგადად უთხრათ რეკომენდაცია, რომ თქვენ მიირთვით თევზი. რამდენი თევზი უნდა მიირთვას? რამდენად კილოგრამი, თქვათ, ზუთხი, 2 კილოგრამი ზუთხი რო ჭამოს ყოველდღე, ხო, ერთ კვირაში მობეზრდება, ისე რომ საერთოდ ვეღარ გაიკარება თევზს. ესე არ არის? მოსაბეზრებელია. ამიტომ აუცილებლად საკვები უნდა მიიღოს და ამის, თქვათ, განსაზღვრა ანალიზით უნდა გაკეთდეს. და ვიღაცას ექნება მაყურებელს ბუნებრივია შეკითხვა, ხო, ამ ვიტამინი D-ს დეფიციტის საკითხი 100 წელზე მეტი ხნის წინათ იყო ცნობილი, რაკიტის სახით იყო და თევზის კონს ასმევდნენ. მე კიდე მახსოვს, მე არ მემიღია, მაგრამ მახსოვს, რომ იმ დროს აიძულებდნენ, რომ თევზის კონი მიეღო. მახსოვს მე მემიღია. ეხლა ეს დეფიციტი
ისევ არსებობს, საწავიდო და უფრო მეტად გაღამავდა. მაგრამ რატო გახდა უფრო მეტად აქტუალური? იმიტომ რომ მეთოდი დაინერგა, სწორი მეთოდი დაინერგა D ვიტამინის განსაზღვრის და ასევე კარგი პრეპარატებია D ვიტამინის, ხოლო ეს ინდივიდუალურია. განსაზღვრის გარეშე დოზის დანიშვნა შეუძლებელი არის. ეს უნდა განსაზღვროს აუცილებლად ექიმმა. მაგალითად კლასის ლაბორატორიებში ისაზღვრება, ეს ჩვეულებრივ ლაბორატორიებს არ შეუძლიათ განსაზღვროს D ვიტამინი. ბატონ რამაზ, არსებობენ ადამიანები, რომლებიც კარგად იკვებებიან, არასდროს დიეტაზე არ ყოფილან, დიეტაში გულისხმობ კვების აკრძალვას, უაზრო კვების აკრძალვას, არასდროს დიეტაზე და ყოველთვის ფორმაში არიან. თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება დიეტობენ, წლებია მათ არც ცომეული მიუღიათ, არც ტკბილეული მიუღიათ, მაგრამ მაინც ესეთი ჩაფუტკუნებულები არიან, ესე რბილად რომ ვთქვათ. რა არის ამის მიზეზი? ჯერ ინდივიდუალურია ნივთიერებათა ცვლა. მეორე ფიზიკური აქტივობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. გენეტიკას? გენეტიკასაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ადრე თუ უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებდნენ გენეტიკას, ეხლა უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებენ გარემო ფაქტორებს. და ისეთ თვისებებს რას ვჭამთ ჩვენ, რამდენს ვჭამთ და მოძრაობთ თუ არა ფიზიკურად. ამ ფიზიკურ დატვირთვასაც აი ვთქვათ, ეხლა ინდივიდუალურია ესეთ ჩვენ არ შეგვიძლია უთხრათ ზოგადად ესეთი საერთო რჩევა ყველას როგორ გააკეთონ ეს ყველაფერი. იმიტომ რომ თუ არ ვიცით ჩვენ გულის ფუნქცია, ტოლერანტობა ადამიანის ფიზიკური დატვირთვის მიმართ ვერ ვეთქვით რომ მანიაროს, შეიძლება მისთვის მავნებელია. საზიანო აღმოჩნდეს. ან შეიძლება ის დატვირთვა რაც ჩვენ მას ურჩიოთ ზოგადად გამოკვლევის გარეშე, მისთვის საკმარისი არ იყოს. უნდა იყოს ეს დატვირთვა ყოველთვის ერთნაირი არ უნდა იყოს, უნდა მოიმატოს დატვირთვის ინტენსივობა. მეტი და მეტი უნდა იყოს. ნელა-ნელა. ამდენს გაუძლებს. აქ უკვე კორექცია შეიძლება შევიტანოთ დასაკთან დაკავშირებით, რაც უფრო მაღალი ასაკის ხალხია, რომელთაც არ უვარჯიშიათ, ეხლა ჩვენ რომ მივცეთ რეკომენდაციები, რომ თქვენ ივარჯიშეთ და კუსტბაზე ფეხით იარეთ ყოველ დღე, ან რიზის ბაზე 3 წრე დაარტყით, არაფერი არ გამოვაქინა. ინდივიდუალურია, ყველაფერი ეს კონტროლის ქვეშ უნდა იყოს, ადვილია, რეგულირებული იქნება. აი ბატონ რამაზ არსებობს ეგრეთ წოდებული რაღაც ყველა ადამიანისთვის ცალკე შედგენილი კვების რაციონი, რომელიც მის ორგანიზმს უფრო წაადგება. თუმცა წყლის მიღების შემთხვევაში რეკომენდაცია ცოტა უფრო ფართოა ხოლმე. ყველას ურჩევენ რომ დალიათ დიდი რაოდენობით წყალი, მაგრამ ეს დიდი რაოდენობით წყალი რეალურად რა რაოდენობაა და როდის როგორ უნდა დავლიოთ, ბევრმა არ ვიცით. რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენი ორგანიზმისთვის დიდი რაოდენობით წყლის მიღება? მთელი რიგი დაავადებებთან დაკავშირებით წყალი რეკომენდებულია. რეკომენდებულია წყალი, რომ გამოვიდეს ორგანიზმიდან, თქვათ, ნალექები, ნარჩენები, გაიწმინდოს ორგანიზმი კარგია, მაგრამ ესეც გადაცემა იმის, რომ აუცილებლად 2 ლიტრი ან 3 ლიტრი დალიონ, ეს საშიში არის. საშიშია იმ მხრივ, რომ შეიძლება გადატვირთოს გულის გუნდი. მაგალითად, აი მორბენები მოკლე დისტანციაზე 100 მეტრზე, 200 მეტრზე, 400 მეტრზე და მარაფონელები, რომელიც დარბიან თქვათ 10 კილომეტრზე, 5 კილომეტრზე, 50 კილომეტრზე. მათ სულ სხვანაირი დამოკიდებულება აქვს წყალთან. თავისთავად. ხო, გიხსენებთ რა, ტანი როგორი აღნაგობა რა, ატლეტები არიან, დაკუნთულები არიან მოკლე დისტანციაზე მორბენები. და მარაფონელები არიან გამხდრები. მათ რომ მიიღონ მარაფონელებმა ლიტრა ნახევარი წყალი ან 1 ლიტრა წყალი და უფიქრებლად ესე, მათ შეიძლება პრობლემა შეექმნათ გულის მხრივ. მიუჩვეულები არიან. ამასაც მიჩვევა უნდა. ეხლა პირდაპირ დღესვე დაიწყოს ვიღაცამ დიდი რაოდენობით წყლის მიღება არ არის რეკომენდებული. ამასაც ჩვევა აქვს, იცით, წამლების მიღება აუცილებლად წყალთან უნდა იყოს. თუ ეს რეკომენდებულია წამლის ინსტრუქციაში. და ბატონ რამაზ არის წყალის გარეშე არ შეიძლება წამლის მიღება. და ბატონ რამაზ ერთი საკითხია კიდევ ძირითადად თანამედროვე ადამიანების კვება და დილა იწყება ხოლმე ერთი ჭიქა, ერთი ფინჯანი ყავით და სრულდება საღამოს კარგი გემრიელი ქართული ვახშმით. რამდენად სწორია ესეთი დამოკიდებულება 2-3 საათამდე ხშირად ადამიანები საჭმელს არ ღებულობენ, მხოლოდ ყავაზე გადადიან ხოლმე. მაგრამ მე ორგანიზმი მთელი დღის განმავლობაში ამ შიმშილს ვერ იტანს და საღამოს ძილის წინ კარგად გემრიელად დავნაყდებით ხოლმე. რა საფრთხეს წარმოადგენს კვების ესეთი რაციონი ადამიანის ჯანმრთელობისთვის? მე მგონი კუჭის მუშაობისათვის პირდაპირ ყავის მიღება არც ვარგა. და ასევე ეხლა ბევრს აქვს გულის რითმის დარღვევა. და ყავა რეკომენდებული არ არის.
ასევე ოსტეოპოროზი, ოსტეოპენია, ყავის დიდი რაოდენობითი მიღება არ ვარგა, იმიტომ რომ კოფეინი გამორიცხავს მინერალებს და ძვლის სიმკვრივე დაზიანდება და არ არის რეკომენდებული და გულის რიტმთან დაკავშირებით კატეგორიულად აკრძალულია, იმიტომ რომ გულის რიტმის დარღვევას იწვევს. გააჩნია როგორი ყავა არის, ახლა არის დეკოფეინიზირებული ყავა და ამის მიღება მავნებელი არ არის, ამის მიღება შეიძლება. უკოფეინი. მე მაგალითად ხსნად ყავას არ ვთვლიყავად და ბევრი ესე უყურებს და ჩვენთან ახლა ბევრი კომერციული ფირმა რომელსაც შემოაქვს სხვადასხვა ხარისხის ამ ხარისხშიც უნდა დავრწმუნდეთ ჩვენო კარგი ხარისხიანია თუ არა ნამდვილ ყავასთან ახლოს არის თუ არა და ახლა ყოველ შემთხვევაში ანუ მავნეა ყავის შემადგენლობა და კოფეინის მაღალი შემცველობა და არა თვითონ ყავა არა თქვა გემოვნებითაც არაფერი არ არის ხელოვნური არომატები აქვს უფრო ვიდრე ნატურალური ყავა ძალიან კარგი არის დასალევად და ვინც არის მოყვარული ყავის მას შეუძლია გააგრძელოს ახლა მე ერთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო ძალიან გამოჩენილი ადამიანის ცხოვრებიდან ვოლტერი მე-18 საუკუნეში ცხოვრობდა ყოველ დღე სვამდა 55 ჭიქა ყავას და თანაც ეს დაფიქსირებულია როგორ ის სახში სვამდა ყავას და კაფეში დადიოდა პარიზში და იქ სვამდა ყავას და 55 ჭიქას და არ შეუშალა ხელი 80 წელზე მეტი იცოცხლა 80 წელზე მთელი ცხოვრება დავიწყეთ ყავისმა ესე იგი მთელი ცხოვრება აკრიტიკებდა კათოლიკურ ეკლესიას და დაასაფლავეს პანთეონში უბრალოდ ეკლესია აშენებული იქნა და მეფემ საფრანგეთის მეფემ გადააკეთა ეს ეკლესია პანთეონი და პირველი დაასაფლავა კათოლიკური ეკლესიის მტერი საინტერესო არის რა რა თქმა უნდა ბატონო რამას ყავამ შეუწყო ხელი ყავამ ესე იგი ენერგია ქონდა მეფეებს უასალიებდა ბატონო რამას არ შეიძლება თქვენთან საუბარი ისე დავასრულო რომ არ ვახსენო დიაბეტთან დაკავშირებული პრობლემები მოკლედ რომ მოვიხილოთ რა არის დიაბეტი არის ეს განაჩენი თუ არის ეს უბრალოდ ცხოვრების სტილი რომელსაც ჩვენ უნდა მოვერგოთ სწორი ბრძანეთ რასაკვირველია ზოგიერთების აღქმა იცით აღქმას აქვს მნიშვნელობა ზოგიერთისათვის განაჩენია ძალიან განიცდის ამ შემთხვევაში უნდა დავამშვიდოთ რომ უარესი დაავადებებიც არსებობს და დიაბეტის მოვლით დიაბეტი დაუფასებს მას დიაბეტის მოვლას თუ არ მოუვლის დიაბეტს ის განაჩენივით იქნება თუ დანაჩენს დიაბეტი კი არ უწევს თვითონ უწევს თავის თავს პაციენტი რომელსაც ეშინია დიაბეტის არ ცნობს დიაბეტს და მას აქვს დამოკიდებულება ესეთი არა მე დიაბეტი არა მაქვს არც არასოდეს არ მექნება ბევრ ჩემ ახლობელსაც ჰქონდა ესეთი მომენტები ეტაპები ცხოვრებაში როდესაც ესე ცუდად უყურებდა დიაბეტს დიაბეტის ეხლა წარმატებები რაში მდგომარეობს რომ დიაბეტის დიაგნოსტიკა შეიძლება ადრეულ სტადიაზე პრედიაბეტის სტადიაზე ჩვენ ეს ვიცით ეხლა რო გითხრათ რომ ჩვენი ოჯახის ექიმებს და სადაზოო კამპანიებს ამისთვის დრო აქვთ არა აქვთ ამისთვის დრო არც ბევრ ფარმაცევტულ კამპანიას არ აქვს ამისთვის დრო რომ პრედიაბეტი მათთვის სასარგებლო არ არის ბევრ წამლებს ვერ დანიშნავენ და ვერ გამოუშვებენ და პრედიაბეტის სტადიაზე შეიძლება გამოკვლევებით ჩატარდეს ამ გამოკვლევებით ვაკონტროლოთ ჩვენ სწორად მივიდივართ თუ არა და იმ პრედიაბეტის სტადიაზე სწორედ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს არა მარტო დიეტას არამედ წამლებსაც აქვს პრეპარატებს და თვითმკვლელობა არ შეიძლება ჩვენ ეს ყველაფერი ვიცით ჩვენ შეგვიძლია დავნერგოთ მაგრამ ჩვენ დღეისათვის ჯანდაცვის სისტემა ის თანხები რაც არის გამოყოფილი ჯანდაცვისათვის ამ პროგრამებს ჯერ ვერ აქცევენ სათანადო ყურადღებას. დრო რომ მოვიდეს და სწორად დათვალონ ეს 75 ჯერ იაფი დაჯდება პრედიაბეტის სტადიაზე დიაბეტის მოვლა, ვიდრე დიაბეტი რო წარმოვიდგინოთ მისი გართულებებით. და თუმცა ეს გართულებებიც განაჩენი არ არის. მართვადია ეს. ყველაზე მაგრად და ძლიერად ეშინიათ ამატყობებს, როდესაც ისინი მხედველობის ხარისხს უქვეითებს დიაბეტი და როდესაც ამას აღმოაჩენენ რომ მხედველობის ხარისხი დაქვეითებული აქვს, აი ამაზე რეაქცია აქვს. ასევე რეაქცია აქვს შიშის, როდესაც დაეწყებათ ქვედაკიდურების ტკივილი. ეშინიათ ამაზე რეაქცია აქვს. ხო, განგრენის ეშინიათ და ამპუტაციის ეშინიათ. ამის თავიდან აცილება შეიძლება, თავიდანვე შეიძლება აცილება. აი მაგალითად საინტერესო ფაქტი არის. დიაბეტიანი პაციენტი, ერთი პაციენტი დიაბეტის დიაგნოზის დადგენისთანავე უვლის თავს. და მეხსიერება აქვს მეტაბოლური ისეთი რომ მთელი ცხოვრება ორგანიზმი გაახსენებს როცა მას შაქარი უწევს და სიმპტომები შეიძლება ქონდეს თავის ტკივილი ან გულის ფრიალით შეიძლება ქონდეს ან სისუსტე
მეორე პაციენტი, რომელსაც დიაბეტს დაუდგენენ და ის არასოდეს ამას არ უყურებს, თქვა პირველი 10 წელი. და მე შეუძლებელია ნორმალიზაცია. თითქმის შეუძლებელია, იმიტომ რომ ცენტრალურ ნერვულ სისტემას აქვს მეხსიერება, რომ შაქარი უნდა იყოს 200-ზე მეტი და ვერ დაწევ 200-ზე დაბლა. და 200 არის ხელშემწყობი იმისი, რომ ხედავობის ხარისხი დაქვეითდეს და ქვედაკიდურების მდგომარეობა იყოს კრიტიკული. და შრომის უნარიანობა დაქვეითდეს. თავარია ადამიანმა აღიაროს, რომ აქვს პრობლემა, მივიდეს ექიმთან და დაიწყოს მკურნალობა და ამასახელი არ თელ სოფლიოში დიაბეტი არ კლებულობს. ყველაზე დიდი დამსახურება განვითარებულ ქვეყნებში, სადაც გაჩერდა დიაბეტის ახალი შემთხვევები. რამდენიმე ქვეყანა არის. საქართველოს ჯერ ამ ქვეყნებში არ შედის. და ჩვენთან აუცილებლად ჩვენი მედი გვაქვს. ჩვენთან ერთი რამ არის ცუდი მიდგომა ჩამორჩენილი. სტატისტიკა არ აქვს არაფერზე სახელმწიფოში. არაფერზე სტატისტიკა არ აქვს. არავინ არ ზრუნავს ამას უნდა გიშლით. დიდი მადლობა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი მოგვარდება, როდესაც ადამიანს რაღაც ძალიან უნდა, ის აუცილებლად მიაღწევს და იმედია, რომ ამ სფეროშიც ჩვენ ბევრ წარმატებას მივაღწევთ. ენდოკრინოლოგის პროფესორი, დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის დამფუძნებელი ბატონი რამაზ ყურაშვილი იყო განთიადის ბოლო სტუმარი და დასრულდა ჩვენი გადაცემა. ყველას ბედნიერ, წარმატებულ და ხალისიან დღეს გისურვებთ. გემშვიდობებით, ხვალამდე ნახვამდის.